დილამშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს 18 აპრილია საქართველოს დროით, დილის 8 საათი და 30 წუთი. მადლობა რომ ვიყურებთ და შევცდებით რომ საინტერესო წარმართო ჩვენი გადაცემა თქვენთვის. დილამშვიდობისა, მოგესალმებით ყველას და ბედნიერ დღეს გისურვებთ. კახან მიქიაშვილი, ელისაბედ აბულაძე გაუძღვებით დღევანდელ გადაცემას და ვიდრე ანონს გაგაცნობთ, საეკლესიო კალენდარი ვნახოთ და შევიტყვეთ თუ რომელ წმინდანებს იხსენიებს დღეს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ავტოკეფალური ეკლესია. თვრამეტ აპრილს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს ღირს პლატონს, სტუდიელ აღმსარებელს, წმინდა მოწამეებს, აღათოპოდოს დიაკონს და თეოდულე წიგნის მკითხველს, ღირს პუპლიოს ეგვიპტელს, ღირს თეონას, სვიმეონს და ფორბინეს, ღირს მარკოზ ათენელს, ღირს თეოდორა თესალონიკელს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. ყველას გელოცავთ დღევანდელი წმინდანების ცენებას. ახლა კი რაც შეეხება თემებს, სტუმრებს, სულიერი ცხოვრების ზრდის მნიშვნელობა, ქრისტიანი ადამიანის ცხოვრება, სწორედ ეს იქნება თემა პირველ სტუმართან. გვესაუბრება მოძღვარი გორისა და ატენის ეპარქიის სოფელ არბოს წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური წინა მწყვარი დეკანოზი გიორგი კარელიძე. 18 აპრილი, ანუ დღევანდელი დღე, ძეგლებისა და ღირსშესანიშნავი ადგილების საერთაშორისო დღეა. ჩვენი სტუმარი იქნება ფოტოგრაფი გიორგი შერმაზანაშვილი, იგივე შერმაზანა, და ვისაუბრებთ ჩვენს ქვეყანაში არსებულ ღირსშესანიშნავ ადგილებზე და ასევე მოგზაურობაზე, რაც ჩვენ ასე ძალიან გიყვარს კახა და არა მხოლოდ ჩვენ. საინტერესოა, ესე იგი, რამდენად აქცევენ ძეგლებს მნიშვნელობას ჩვენ ტურისტები, რომლებიც ჩამოდიან საქართველოში და რამდენად ინტერესდებიან ამ მიმართულებით. ხადია სტუმარი ისაუბრებს. გიორგი მთაწმინდელის სახელობის გალობის უნივერსიტეტის უმაღლეს საგანმანათლებლო პროგრამების აკრედიტაციის საბჭოს გადაწყვეტილებით საგანმანათლებლო პროგრამების აკრედიტაცია მიენიჭა. უფრო ცოტა ჩვენი სტუმრები ისაუბრებენ ამ თემაზე გალობის უნივერსიტეტის ხელოვნებისა და მეცნიერებათა ფაკულტეტის დეკანი თამარ ჩხეიძე და პროექტების მართვის მენეჯერი ნინო რაზმაძე. მაისში საქართველოს საგარეო სამინისტროსა და ეროვნული კინოცენტრის ხელშეწყობით ნეაპოლში გამართება ცნობილი ქართული კინოკომედიის ფეოლას იტალიური ვერსიის პრეზენტაცია. თემაზე ჩაგვართვება იტალიიდან პროექტის ავტორი, ჟურნალისტი ნინა მამუკაძე სორდინი. ძალიან საინტერესო ამბავი არის და უფრო ვცლად და ბევრ შევიტყვით უკვე ნინასკენ. Ну, ალბათ ხადია რატომ ნეაპოლში, იმიტომ რომ ხუჩემ გააცნო სოფილიოს ქართული სპორტი და ლოგიკურია რომ იქ ყოფილიყო, უფრო მეც თუმარი მოგვიყვება ჩართვით, რომელიც ფლორენციიდან ჩაგვართვება. მოკლედ ახლა ამინდი პროგნოზი მოვისმინოთ და უკვე მოძღვარი შემოგვიერთება და გავაკეთოთ.
გაგრძელდება ჩვენი გადაცემა, ყოველს კიდევ ერთხელ მოგესალმებით. შემოგვერთა მოძღვარი, რომელსაც ელისაბედი წარმოგიდგენთ. დიახსიამუნებით, დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლავთ გორისა და ატენის ეპარქიის სოფელ არბოს წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი, დეკანოზი გიორგი კარელიძე. მოგესალმებით, მამა გიორგი, დაგვაქვთ. დილამშვიდობისა. ხარია თქვენთან ყოფნა. დიდი მადლობა თქვენ მობრძანებისთვის. ჩვენი საუბრის თემა არის სულიერი ცხოვრების ზრდის მნიშვნელობა ადამიანის ცხოვრებაში. თუმცა ვიდრე თემაზე დავიწყებთ საუბარს, გვინდა რომ ჩვენი გადაცემის სახელით მოგისამწიროთ მამის გარდაცვალება. არქიმანდრიტი საბა იყო თქვენი მამა და ღმერთმა აცხონოს. ჯერ 40 წარ ყოფილა და ვიზიარებთ თქვენ სტუხარებას და გისამწიროთ. მესი მადლობა. ვთხოვთ რომ მოიხსენიოთ ლოცვებში. მამა გიორგი, რაც შეეხება ჩვენი საუბრის თემას, აი დიდმარხვის მეოთხე კვირა არის და დიდმარხვა არის ზოგადად ის პერიოდი, როდესაც ადამიანი განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევს სულიერ ცხოვრებას. ვიდრე სულიერი ცხოვრების ზრდის მნიშვნელობაზე ვისაუბროთ, ვისაუბროთ იმაზე, თუ ზოგადად რა არის სულიერი ცხოვრება. შეიძლება ზოგ ადამიანს ეგონოს, რომ თქვა სულიერი ცხოვრებისთვის საკმარისია ისიც, რომ კარგი წიგნი წაიკითხოს, თქვა კარგ მუსიკას მოუსმინოს, ანუ სულიერ საზრდოდ მიაჩნდეს მხოლოდ მუსიკა, თქვა თეატრი, კინო. რეალურად რას მოიცავს ჩვენი სულიერი ცხოვრება? პირველი ის მინდა თქვა, რომ ძალიან რთულია ისაუბრო ისეთ საკითხზე, რასაც სულიერება ქვია, იმიტომ რომ რაღაც ადამიანის შინაგანი სულიერება უნდა გაგაჩნდეს. და თქვენი თხოვნა რაღაც იყო, მე რაღაცნაირად დავთანხმდია საუბარს და შევეცდები. უბრალოდ ჩემი ძალიან რთული თემაა ჩემთვის და ძალიან ისეთია რაღაც საძნელოა, მაგრამ ჩემი ახალგაზრდობიდან გამომდინარე, შეიძლება გამოუცდელობიდან გამომდინარე, მაგრამ შევეცდები რაღაცა, რაც მე შემიძლია რო თქვა, მოკლედ წარმოაჩინო. პირველ რიგში არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სულიერი ზრდისთვის ადამიანს უნდა გააჩნდეს რაღაცა, საფეხურებად გავყვები მე და ეს არის ინტერესი. პირველ უნდა გაგიჩნდეს ადამიანს ინტერესი ზოგადად, რომ დაინტერესდეს სულიერი ცხოვრებით და რა არის სულიერი ცხოვრება, როგორც თქვენ დათქვით. ხა, ვიღაცას გონია, რომ თქვათ მეტანიები რო გავაკეთე, შეიძლება რაღაცა, როგორც თქვენ თვით წიგნი წავიკითხე, რაღაცა უკვე სულიერი ცხოვრებაა და მე უკვე სულიერი ადამიანი ვარ. უნდა გავარჩიოთ ერთმანეთისგან ჩვენი სული და წამალი. ანუ წამალი არ უნდა აგვერიოს თავისთავად სულიერ ცხოვრებაში. ანუ წიგნი, თქვათ, იგივე ლოცვა, რომელსაც ჩვენ აღვასრულებთ, ხო, ეს არის ყველაფერი ჩვენი სულის საზრდო. ანუ ჩვენ უნდა ვისაზრდოთ ამით. აუცილებლად არის აუცილებლად ძიების სურვილი. ანუ ადამიანს უნდა ქონდეს, თუ ადამიანს ძიების სურვილი არ აქვს, მაშინ ანუ ეს ადამიანი არ შეიძლება უბრალოდ სულიერად განვითარდეს. ანუ მე უნდა ვეძიებდე, ძიების პროცესში უნდა იყოს. აი აუცილებლად ინტერესი ძიების პროცესი და მესამე არის მონდომება. რომ ეს გზა არ არის ის გზა უბრალოდ, ხო, ანუ ხშირად ადამიანებს იოლად წარმოუდგენიათ ეს რაღაც სულიერი ცხოვრება, რაღაცა ყველა თითქოს რაღაც ამაზე საუბრობ დღეს რაღაცა და ძალიან როგორ გითხათ, ეხლა არ მინდა ადამიანს შეეშინდეს, მაგრამ ძალიან შრომატევადი არის ეხლა. ჯერ რომ საერო განათლება მიიღო ადამიანმა და რამე პროფესიას დაეუფლო, რამხელა შრომა გჭირდება და მუხჩაუხრელი შრომა გჭირდება, ესე იგი გათენებული ღამეები და ამდენი ენერგია დახარჯული და ამით უმეტეს სულიერ ცხოვრებას ჭირდება ძალიან დიდი, ესე იგი მონდომება და მინდა უთხრა ადამიანებს, რომ ეს გზა არ გაივლება ინტერესისა, ძიების სურვილისა და მოკლედ მონდომების გარეშე. ეხლა მეორე რა არის? ანუ სულიერი ცხოვრება ნიშნავს იმას, რომ გავიცნო საკუთარი თავი. მე უნდა ჩემი თავი გავიცნო. საკუთარი თავი თუ არ, ანუ სურვილი თუ არ მაქვს, საკუთარი თავი სიღრმისეულად გავიცნო და ავწდე რას იცი ამ დეტერმინირებულ სამყაროს, რომელმაც შემომზღუდა და შემომსაზღვრა მე, რომ მე ვარ თურმე დილით რო გავიღვიძებ, ხო? სხვადასხვა ის, აი თქვა, ვარ мама, თქვა, ვარ ვიღაც დედა არის, არის ძმა. ანუ იმას, რაც ამ წუთის სოფელში ზოგადად ჩვენ სამართლიანად აღვასრულებ და ჩვენ ვართ ნამდვილად დედაც ვართ, мамаც ძმაც. ანუ სულიერი საკუთარი თავის შემეცნება, ეს არის რა იცი, სულიერად საკუთარი თავის შემეცნება, ამ ყველაფერს გავწდე. ანუ სულიერება, მე მახსოვს ერთ-ერთ მოკლედ გაზეთში ეწერა, რომ გაიხსნა კომუნისტების დრო არის ეს და გაიხსნა საცურაო აუზი ახალგაზრდების სულიერი სიჯანსაღისათვის. ეხლა ისმის კითხვა, ხო, სად არის სულიერება და რა შუაშია საცურაო აუზი ახლა, ხო? და ფიზიკური სიჯანსაღისთვის სწორი იქნება. რა თქმა უნდა, თავისთავად, მაგრამ ანუ აქ არის აი ზუსტად აი ეს მდგომარეობა, რომ ადამიანმა უნდა ამის იქით ახვიდე და აცდე. დღეს აი ზუსტად აი ამის რაღაცნაირად ამაზე კონცენტრირება აკლია ადამიანს, რომ სულიერი ცხოვრება ეს არის იმის ძიება,
რაც ამ წუთის სოფელში და ამ სამყაროში არ არის და აღმოჩენა იმ მეტაფიზიკური და ესე რა თქვა, ჩემი მოწოდებისა, ადამიანის მოწოდებისა, რომელიც დამანახებს საბოლოო ჯამში, რომ მე ამ წუთის სოფლის არა ვარ, როგორც პავლე მოციქული ძახის, რომ არა გვაქვს ჩვენ აქ ქალაქი სამყოფლად, არამედ მე მე სამას ვეძიოთ. ანუ სულიერი ცხოვრება ეს არის ძიების, ისე იგი მონდომება ძიებისა იმისა, რომ ჩემში გავიცნო საკუთარი თავი და მივხვდე იმას, რომ მე აი ამ ყოველდღიურობაში არა ვარ ჩაკარგული და მე ჩემი მოწოდება კიდე გარკვეულწილად მეტი არის. ადამიანის მოწოდება უფრო მეტი არის. ეხლა ნახეთ, ამის საშუალებას ქრისტიანობა აძლევს ადამიანს, მათ შორის მართლმადიდებლობა ყველაზე სიღრმისეულად. ანუ ეუბნება, რომ გაიცანი შენ, აი გახსოვ ჭეშმარიტება შეიცანი და ჭეშმარიტება გაგანთავისუფლებს შენ. ანუ აი სულიერი ცხოვრება ება ეს არის სულის ჩვენი ნაწილი, ეს არის ის, რომელიც ძიების პროცესში ისეთ რაღაცებს შეიმეცნებს და ისეთ რაღაცებს აღმოაჩენს საკუთარ თავში, რაც მას აი მართლა საოცარში თავისუფლებას ანიჭებს. აი საოცარ შინაგან სხვანაირად ხედავს ადამიანი მოკლედ საბოლოო ჯამში საკუთარ თავს, ხო? და ამ შემთხვევაში უკვე ყალიბდება რა იცით, ჩემი მიზანი. დღეს ადამიანს მიზანი არ აქვს. თუ ჩვენ ადამიანს მხოლოდ გამოკეტავთ აი ამ წუთის სოფელში და უბრალოდ ვეტყვით, რომ შენ კარგი ადამიანი უნდა იყო, რა თქმა უნდა ეს მოწოდება, კარგი ადამიანი ყველა უნდა იყოს, ხო? მაგრამ კარგი ადამიანი თქვენს ხო ხვდებით, რომ შეიძლება ადამიანი საერთოდ სულიერად არ ცხოვრობდეს და უბრალოდ კარგი ადამიანი იყოს, ნეობრივი ადამიანი იყოს, კარგი мама იყოს, კარგი დედა იყოს. ეს რა თქმა უნდა მოიცავს იმას, მაგრამ ადამიანის დანიშნულება ეს არ არის. ანუ ხო თუ სულიერებაზე ვლაპარაკოთ, ხო? დიახ, მხოლოდ ეს არ არის. არ არის. ანუ ეს არის, ანუ ღმერთთან შეერთებისა, განღმრთობა, ანუ ჩვენი ყველაზე მთავარი მიზანი არის, რომ ადამიანი უნდა განიღმრთოს. ანუ მიემსგავსოს ღმერთს. აი აქ უკვე შემოდის შემდეგი რაღაცა, რომ ისე იგი, როდესაც გაცნობას ვიწყებს საკუთარი თავისა, უკვე შემოდის იერარქიულობა. აი ჩემში ხა შემოდის იერარქიულობა. უდა დავინახო მე, რა ვარ, როგორი ვარ, ისთვის ვარ შექმნილი, როგორი არსება ვარ საბოლოო ჯამში და აღმოვაჩენ ერთამეს, აი მაგალითად მოგიყვანთ უბრალოდ, რომ რა არის ეს, აი რა აღმოჩენა არის, ხო? ერთი დილა ეს მაქსიმი ამხსარებისეულია, მაგრამ მე ჩვენი სვენელისთვის უფრო გასაგებენაზე ვიტყვი ამას რა. ერთი ადამიანის დილა არის, აი დაახლოებით ესე გავს პარლამენტს, რა სიცით, სადაც ლეგიტიმურად არიან, ესე იგი ეს პარტიები, რომლებიც ჩიგნით არიან, მაგრამ ნახეთ როგორ არის. უცებ გაიღვიძა ადამიანმა და გულის ნაწილი, რომელიც ძალიან პატარა არის, თითქმის არც არის, აი ესე იგი რა შვება, იცით, დაგვიძახებს, ხო არ ვილოცოთ. აი სულის ის ნაწილი, აი ადამიანში რაღაც, აი თან ვერც გვაგონებს, ანუ ჩვენ ვერ გვაგონებს გონება, აი ხო არ ვილოცოთ რა რაღაცა და ნუ ამის უგულებელ ყოფა ძალიან ადვილი, ეუბნები თქვენ უმცირესობაში ხართ და მოკლედ თქვენი ხმა კი თქვით, მაგრამ არ განიხილება. მერე შემოდის მეორე ცოტა დიდი ნაწილი არის, ეს არის ჩვენი აზროვნების, ანუ გონითი ნაწილი, ანუ ინტელექტის ნაწილი, რომელიც ძახს, რომ მოიცა რა დროს ლოცვა ადამიანს. რამდენი საქმე მაქვს? სადმე მივდივარ, თან მოვემზადო წიგნი, წავიკითხო, ეს გავაკეთო, ის გავაკეთო. ეს გონითი ნაწილი ხო რაღაცა მოუგდებს ყურადღებას, მერე შემოდის ყველაზე დიდი ფრაქცია, რომელიც არის, ეს არის მუცლის ფრაქცია, რომელიც იძახს, აბა განან ლოცვა შეიძლება, საქმის კეთება, ისე იგი უზმოზე ან ჭამა, ხო უნდა ჭამო რაღაც აზროვნება ესეთი, რომ შეძლო ადამიანმა. ნუ ეხა აღარ ჩავყვები ქვედა რაღაცა ისეთ მოთხოვნილებებს და ინსტინქტებს, მაგრამ ნახეთ როგორ რაღაცა, მე ვარ ერთი ადამიანი, პიროვნება არის ერთი და აი როგორც მაღაზიაში რო შედიხარ და დიდი რიგია და გამყიდველი ერთია და ერთს უნდა მოემსახუროს, მე უნდა მოემსახურო მათგან ერთ-ერთს. ეხა ის მის კითხვა, ნახეთ როგორ არის. ანუ ჩვენში იმდენად, ანუ წერან გითხარით, რომ იმდენად დაბალი არის მოთხოვნილება სულიერი ცხოვრებისა და აი ლოცვის მიმართ და ამ ყველაფრის მიმართ, რომ ფაქტობრივად ჩვენ მას ყურსაც არ უგდებთ. ანუ და ან თუ უგდებთ რაღაც ადამიანი, აი თითქოს იძულებით აკეთებს ამას. ანუ მისთვის ეს სულიერი ცხოვრება და სულიერი სიცოცხლე არ არის, მოთხოვნილება არ არის. ანუ უფრო სხვა მოთხოვნილებებზე არის აგებული ადამიანი. ამიტომ აი სულიერი ცხოვრების მცდელობა ეს არის, რომ საკუთარ თავში აღმოაჩინო, რომ თურმე თავდაყირავთ გევარ. ანუ ჩემი მოთხოვნილებები უფრო სხვები იმარჯვებენ ჩემ თავზე და ბოლოს სადღაც ახლა ადამიანმა შეიძლება ილოცო კიდეც. ბოლოს აი რომ მოითავებ ყველაფერს ადამიანმა, ბოლოს შეგაწუხებს და იტყვი რომ მოიცა იქნებ, აი ღმერთიც რაღაცა ხო არ დამავიწყდა რაღაც, ხო? ანუ ყველაფერს გააკეთებს ადამიანს და ნახე რას აკეთებს მერე. ანუ იწება ის მდგომარეობა, როდესაც ყველაფერს ასაცაკეთებს, უნდა რომ სულიერებაში გაიყვანოს.
აი მაგალითად გამოვედი და კარგი რაღაც გავაკეთე შეიძლება რაღაც იკეთე გავაკეთე ეს გავაკეთე უდა გავიყვანო რომ ანუ მე ისე იგი ეს დღე უსულ ანუ სულიერების გარეშე არ გამი არ ანუ არ გამიტარებია არა და ხვდები შენ რომ სულ სხვა რაღაც აქ ჭირდება სულ სხვა რაღაც ხო ამითი აი რაღაც ადამიანში შემოდის ეს თავის მართლების რაღაცა თავისთავად მოკლედ ესეთი პროცესი და ამიტომ აი მე მინდა აი შემომყავს ესეთი რაღაცა თუ ვინმეს უბრალოდ აი ძიების პროცესი უნდა აი რაც თქვით ახლა ეს ძიების პროცესის დაწყება უნდა ჩამოვთვლი უბრალოდ სულის იმ თვისებებს რომელიც ჩვენში დევს და ჩვენ ვერ ხედავთ უბრალოდ და მე გეტყვით აი დღეს დღევანდელი წუთისოფელი რას აკეთებს ადამიანს რომ ეს დაავიწყოს უბრალოდ აი ნახეთ აი მე მოვინიშნე რომ უბრალოდ არ მინდოდა ისე იგი რაღაცნაირად ისეთ თემაზე ვსაუბროთ ვერ გავბედე ნამდვილად ესე ზეპირად მეთქვა ყველაფერი პირველი ეს არის ადამიანის გონიერება ხო ადამიანი გონიერი არსებაა და მე ხა ჩამოვთვლი ღვთის ხატებები რო ვართ ანუ მოწოდება ადამიანის არ არის ეს არის გონიერება მეორე ჩვენ გვაქვს სინდისი ადამიანს აქვს მხოლოდ და მხოლოდ სინდისი მოხედის ხმა ადამიანს მაგრამ ეს შეიძლება დაზიანებული იყოს ამაზე ვისაუბრეთ ცოტა ქვემოთ თავისუფალი ნება ეს არის შემოქმედებითი ნიჭი მხოლოდ ადამიანს გააჩნია შემოქმედებითი ნიჭი ანგელოზებრი ბუნებასაც კი არ გააჩნია შემოქმედებითი ნიჭი ისინი პირდაპირ აღმასრულებელი არიან ღმერთისნების ანუ ადამიანს აქვს მხოლოდ ის რომ ღმერთმაც კი რამე უთხრას განიხილოს რომ უნდა თუ არ უნდა ანგელოზებს არა აქვთ ეს შემოქმედებითი ნიჭი ისინი პირდაპირ აღასრულებენ ღვთის ან აღასრულებენ ან არა ვინც არ აღასრულა კი არიან დაცემული ანგელოზები ვინც აღასრულებენ ისინი ღვთისნებას აღასრულებენ ეს არის შემოქმედებითი ნიჭი ეს არის სრულყოფილებისკენ სწრაფვა ანუ აი მუდმივი განვითარება და სრულყოფილებისკენ სწრაფვა ეს არის საკუთარი თავის გააზრება ანუ მე შემიძლია შემი თავი გავიაზრო არც ერთ არსებას არ შეუძლია საკუთარი თავი გაიაზრო რა თქმა უნდა საფრთხე მოკლედ ბუნების გარდა და ეს არის ყველაზე მთავარი კიდე სიყვარული სიყვარულის უნარი აქვს მხოლოდ და მხოლოდ ადამიანს მაგრამ აი ეს არის ჩემი ხატებრიობა ეს არის ჩემში დევს ანუ ყველა ადამიანში დევს ეს არის ღმერთისგან ჩადებული ადამიანში სულიერი პოტენციალი ეს მხოლოდ სულისთვისება. თუ ვინმე ფიქრობს, რომ ეს რაც რაღაცა, რასაც აღასრულებს, ეს ყველაფერი არის სხვა რამისა, ანუ მისი წარმომავლობა სხვა რამე არის. ეს არის ჩვენი სულისთვისებები. ეს არის ხატებრიობა. ყველა ადამიანი ამიტომ ხატათ არის შექმნილი. ხა ადამიანი ხატობრიობას ვერ უარყოფს. ის ღმერთისგან შექმნილია როგორც ღვთის ხატება. რაც უნდა მან დააზიანოს საკუთარი ხატება, ის ხატებად ჩება. მსგავსება რა არის? მიმსგავსება არის ამათი სწორი რეალიზება. მაგრამ აი ნახეთ აი დღეს რას გავდივართ ნახეთ სულიერ ცხოვრებაში ყველაზე დიდი საფრთხეები რაც ჩვენ გვემუქრება ბოროტ სულს არ გააჩნია შემოქმედებითი უნარი მას ახლის მოგონება არ შეუძლია რა შეუძლია იცი არსებულის დამახინჯება და ეხა ნახეთ რაც მე ჩამოთვალე დღეს ხო ადამიანები ამისთვის იბრძვიან თავისუფალი ნებისთვის ჩვენ თავისუფლები ვართ ჩვენი მოკლედ სინდისიერებისთვის იქ გონიერებისთვის ჩვენ ჭკვიანები ვართ რაღაც ანუ ყველაფერი რაც ანუ სიყვარული როგორ რაც მუდმივი განვითარება დღესო გააჩერო ადამიანი ყველაფერს ჩამოგითვლის ამას რომ ეს არის თავარი და მნიშვნელოვანი მაგრამ რამდენად სწორად არის გაგებული აი ეს არის ზუსტად და ბოროტმა სულმა ნახეთ მას ხო შემოქმედებითი უნარი არა აქვს ზოგადად მას შეუძლია მხოლოდ დაამახინჯოს და ნახე რა ხდება მთელი სულიერი ცხოვრება არის რომ მე ესენი სწორად აღვასრულო და ბოროტის სული ცდილობს იმას რომ ეს ყველაფერი გამიმახინჯოს განა მეუნება არ გიყვარდეს განა იმას მეუნება რომ შენ თავისუფალი ნება არ აქვს განა იმას მეუნება რომ შენ შემოქმედებითი ნიჭი არ აქვს განა იმას მეუნება რომ შენ სინდისი არ აქვს გონერიერება ყველაფერს მეუნება ეს გაქვს მაგრამ მე გეტყვი ახლა ამათი ნამდვილი გამოყენების მოკლედ რაღაცა როგორ გამოიყენო ეს ყველაფერი მაგრამ აი წეღარას თქვი თავში როგორ დავიწყეთ ადამიანი იწევს ფიქსურ რაღაცა მე მგონი ესენი სწორად არ ვაკეთებ ამას რა ანუ სწორად არ მიყვარს რაღაცა ვიფიქრობ რომ ანუ ადამიანი აი მიყვარს მაგრამ ვიტანჯები რაღაცა ის თავისუფალინება კი მაქვს მაგრამ რაღაცა ანუ სიხარულს არ მანიჭებს რა თავისუფალინება მაქვს მაგრამ სიხარულს არ მანიჭებს რაღაცა ის ყველაფერი შემოქმედებითი ნიჭი გამაჩნია მაგრამ ვერ ანუ როგორ გითხრა იცი რაღაცნაირად აი სისავსეს ვერ გძნობ შინაგანად რა და აი ყველაზე მთავარი შემოდის ნახეთ როგორ რაღაცა თუ კი ადამიანი მაგიტო ვიძახით ხოლმე რომ დაცემული ადამიანი ჩვენ დაცემულ მდგომარეობაში ვართ გადამწყვეტი ისე იგი რაღაცა აი ცხოვრებისეული მომენტი არის კრიზისი. ადამიანს თუ კრიზისია და აი სინანულს ვეძახით მე ხო სინანული აუცილებელი ხო. ადამიანს თუ არ დაუდგა შინაგანი აი ეგზისტენციალური კრიზისი, შინაგანი აი როგორიცი აი სიცარიელი არის გზნო რა.
Հասակետեպս դղեվանդելի ադամեն, ամսիցարել ես գզունովս մագրամը ստիլովս ամուավսոս ռաղացա իսետի ռաղացեպիտ, դա դարկված ծեղարոզգույթ սախելեպի իսետի, ռոմլսացույութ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 յ Մե գետքույթրով շելու բեկլեսիաշի ձգույ ադամյանի դա այս կրիզիսի կոնդես։ Անու այնախ է մե համաս մարդով էր շերձլեպ։ Կրիզիսի դա միտկա կաչիրվեպա շինականատ իսե կամիչ իր դա ուկ է դա խտեպիրո ծալիան ըրդուլի է, սուլի էրից խորեպար հասացկույա դա ակշե մոդիսուկ խմերթո միշվել է Արձերթից մինդանի առասեմս, իստորիաշի ռումեմաց իավարդքնելի դա պեղի պեղես գադադելուլովիտ միախծի իմաս հիզացուկեն վեմադրեպիտ գեզ ասուպելու չի է, հով։ Ամդրվատ, այմ ծեղան դախլովիտ գասագելատ հոտկատ, Հոտեսաց եքիմ թար միուդիվ արդ չու են խով, եքիմի ծամալս գույն իշնավուս խով, դա գոյուն է բարով, նիշնոլովանիք իսկի արարի ծամալս ռոսվով, աման շետեգի ուդա մոգիտարուս, դա ամիտոմ այլ խշիրատ չու են ծամալս է ծամալս հակիզատ շեվ է խոտ, համսակ իտխեպսով ադամիան էպս աղաց այս է ուխեշատ հար ուտխրատ, ամդոլատ ունդա շեվար չէ մագրան։ Կիտը գեղուն է այլ շելբ ատ ազար շի իղ է, շելբ ադամիան է այլ հախաց այլ իղեպ դիամ անու սուլի էր, սի ճանսաղել, գոնի արո, ճամթելի ադա, իսեգի այ սինամդույլ էշի շեիլ է, բա սա էրթո չինագանատ, այ սուլի էր ատիկ էս ադամյանի ձլիանը թուլ ընդգոմ արեղ բաշի եկ էս էրա, խոդա, ամիտոմ այլ տկատ մագալիտատ սուլի էրատ ծխորոպս թուար ադամյանի խո, այս արիս մեսիր տկատ թամդաբլովա խո, սուլիս թույսեբը բիրաց արիս խո, այս արիս թամդաբլովա, այս արիս ադամյանշի արսեբուլի կարկովոլի մորջի լեպա, ադամյանշի Արա ամքերկնի ուրիմ խուդրով է բա, անու այդ, թու մեր խով ամասույթ, այդ ռոտեսաց ուղուր է պադամիանց խով, այդ մի սուկան անու չանս, այդ սուլիս ես թույսեբ է մի խուտիտ, մագրան, չու են խոխետավ տայիք, շիրշեն տխովաշի ադամիանի շելի բա, Ազիարոս, աղացա դա գամովի դեզ դա, իսև աղացա իսև ապորիակ է բուլի ար, աղացա իսև, իսար է, թումցաղը ես էց պրոցեսի, ամի արմին դա ուտքարով, իսեգի, ես կուրնալովիս պրոցեսի արարիս եսև, անուր աղամց չու
უყურებ ხოლმე ადამიანს, რომ აი თუ ლაღათ არის რაღაც ისე ესე რომ ვთქვათ, რამე არ გულისხმობ გარეგნულად ხა რაღაცა, მაგრამ აი შინაგანად თუ უყურებ ხოლმე ტკივილები, რაღაც აი საკუთარ თავთან უკმაყოფილება, რაღაც ისინი თუ არ გააჩნია ხოლმე, რაღაც აი ისე უყურებ ხოლმე, რომ თუ განა რაღაც ანუ აი არ გაქვს ეს განცდა იმისა, რომ რაღაც თუ უკმაყოფილო არ ხარ საკუთარი თავის, აი ჩაფიქრებულს რო ვერ ხედავ ადამიანს, რაღაც აი ისეთი აი სულ მუდმივ ესე დინამიკაში რაღაცა ისეთი ის მაქვს ხოლმე, რომ მე მგონი რაღაცა უყურადღებო შეიძლება იყოს ადამიანი მოკლედ საკუთარი თავისა და ამიტომ აი მე წინაზეც თქვი რომ სულის აღმოჩენა საკუთარ თავში და მე მასზე ზრუნვა. აი მაგალითად მე ვერ ვიტყვი, როცა ადამიანი განკითხველია და სხვის ცოდვებს და სხვის რაღაცა შეცდომებს უყურებს, ხო? ანუ ესეთი ადამიანი ხო პროპორციულად საკუთარი სულის უყურადღებობაშია, ხო? ეხლა მე გეუნებით, აი არ ვიცი, მე არ ვიტყვი იმას, რომ ისეი განკითხვა არ ვიცი და განსჯა არ ვიცი და რაღაცა ჩემში არის ეს რაღაცები, მაგრამ მე გეტყვით, როცა ჩემ თავზე ფიქრო, მაშინ რა მდგომარეობაში ვარ. არც კი მომდის, აი გეუბნებით, გამოხედვაც კი არ მინდა იქიდან. არც კი მომდის სურვილი იმისა, რომ გავიხედო სადღაც, რომ ის რას აკეთებს, ეს რას აკეთებს, ეს რატო ხდება, ის რატო ხდება. იმ ხელა რაღაცა შინაგანი, ესე იგი კრიზისი მაქვს ხოლმე რაღაც ამ დროს, რომ ეძებო ადამიანმა რაღაცა შენი შეცდომა, მაგრამ რა წამს უყურადღებოდ დავრჩები თუ არა საკუთარ თავთან, მე ეგრევე ისე იგი ვიწყებ აღმოჩენას, რომ თურმე იმან ესე თქვა, ამან ეს რა ტონალობაში თქვა, ამან ესე როგორ მითხრა, ამან ეს იგულისხმა ეტყობა და მოკლედ ისე იგი ვიწყებ უკვე ადამიანების საკუთარ მოკლედ უკვე ეს ისე თუ არ არის განცდა საკუთარი ცოდვების მაშინ უკვე სხვის ცოდვებს ვიწყებ აღმოჩენას ვიწყებ აუცილებლად. თქვენ ბძანეთ მამა გიორგი, აი ადამიანმა თავი უნდა შეიმოწმოს ხოლმე. აი როგორ ხდება, აი როგორ ამოწმებს ადამიანი თავის, თქვა, იზრდება თუ არა ის სულიერად. და თუ დაიჯერა, რომ გაზრდილია და წარმატებულია სულიერი ცხოვრების გზაზე, ხომ არ აღმოჩნდება ფარისეული მდგომარეობაში? აი მაგალითად, მდგომარეობაში ხომ არ აღმოჩნდება? აი მაგალითად, მამები იძახია, რომ თავმდაბლობა საკუთარ თავს თავმდაბლად ვერ ხედავს. აი ერთი მთავარი შესამოწმებელი, ხო, რა წამს თქვი, რომ აი ხლა მე თავმდაბალი ვარ ან თავმდაბლურად მოვიქეცი, ხო? Ну, იქ დამთავრდა თავმდაბლობა, იმიტომ რომ თავმდაბლობა თავის თავს თავმდაბლად ვერ ხედავს. ანუ შეუძლებელი, ხო? Ану, გამოდის, ну, ისე იგი ადამიანს რაღაცა თავმდაბლობა. როგორ შეგვიძლია სხვა, ანუ იგივე ისე იგი მორჩილება საკუთარ თავს მორჩილად ვერ ხედავს, იმიტომ რომ ხვდება, რომ რაღაცაში კიდე მორჩილება აკლია იმ ადამიანს, ხო? ამიტომ აი სულიერი ცხოვრება, აი სიმშვიდე მაგალითად, აი როგორ არის ეს? სიმშვიდეც ვერ დაინახავს საკუთარ თავს შვიდად, იმიტომ რომ მუდმივად ცდილობ, იმიტომ რომ საფრთხე მშვიდობა, სხვა მშვიდობა არის და რაღაცა კი მივახციე ცოტა მშვიდობას, მაგრამ ხვდები რომ კიდე უფრო მეტად სიღრმისეულად მეტი მინდა, აი მეტი რაღაცა, მეტი ძიების პროცესი ჭირდება ადამიანს და ამიტომ ჩვენ არა, აი სულიერი ცხოვრება არის ადამიანის მდგომარეობა და არა ჩემი, თქვათ, ესე რომ თქვათ, მისვლა და ურთიერთობა მაგალითად აი იმ წყაროსთან, რამაც მე სიმშვიდე უნდა მომანიჯოს. აი დღეს არის ხომ ეს აუბარი, აი ზიარება ადამიანს ანიჭებს სიმშვიდეს. ხომ მე თანხმები თამაში? კი, ნამდვილად ასეა, მაგრამ მოდი გადახედე, აბა მოგანიჭა სიმშვიდე თუ არა. აი ეს უკვე სულიერი ცხოვრება. ანუ ის რომ მე უბრალოდ მივედი და ვეზიარე და ესა ვიცი რომ სიმშვიდეს ანიჭებს ადამიანს, ხო? მე ის გავაკეთე, რასაც მეუნება გამოცდილება ეკლესიური. ანუ ეს მეუნება ის ადამიანი, რომელმაც ეს განიცადა, მაგრამ ეხა მე უნდა დაუსვა ჩემ თავს კითხვა, რომ აი მაგალითად შენ, мама გიორგი, რომ წირვა დაასრულე, თქვათ, იქ ეზიარე, ხო, რაღაცა ესე გამოხედი გარეთ, ხო? დამანახე, აბა ჩაიხედე შენ სულში, შეტრიადე შენ სულში, რა მდგომარეობა არის სიმშვიდე, არის თავმდაბლობა, არის აი საოცარი სიყვარული, რომელიც ადამიანი არ განარჩევს ადამიანებს. აი გამოხედი და რაღაცა რაღაც საოცარი სიყვარულით არის სავსე რაღაცა გული, სხვანაირი ხარ. მე ეს სწრაფად შეიძლება რამოდენიმე ხანში უცხებ, რაღაცა გადატრიალდეს და ისე იყოს, ვერ უძლებთ ხშირად ჩვენ ამას, მაგრამ აი რაღაცა დაინახე, ყოველ შემთხვევაში რამე იმპულსი, ხო, იგძენი, რომ აი თურმე ესეთი უნდა ვიყო. აი ამაზეა ლაპარაკი აქ, რომ აი თურმე ღმერთო, აი მადლობა შენ, რომ ერთხელ ერთი წამით ან ერთი წუთით განმაცდევინე ის, როგორი უნდა ვიყო. იმიტომ რომ ხშირად ადამიანს ამის განცდაც არ აქვს. რო კითხო, აი როგორი გინდა რომ იყო? აი დღეს ცუდ მდგომარეობაში ხარ, მაგრამ როგორი გინდა რომ იყო? იმასაც ვერ გეტყვის, იმიტომ რომ ეს არ განუცდია ზოგადად ეს სულიერი რაღაცა გარკვეული სიმშვიდე, რომელიც ადამიანს გააჩნია. ძალიან დიდი მადლობა, мама გიორგი, ჩვენთან მობუზანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. შევახსენოთ მაყურებელს, ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო გორისა და ატენის ეპარქიის სოფელ არბოში მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი კარელიც.
Trasati šest rolda, mogu ismen dlodsvost, da gi brun da bi čem gomi temi, s tom revi, da gu lodit. Саташина, цминда иқавн сахели шени, моведин супева шени, иқавн неба шени, витарца цаташина, эгреца квеканаса зеда, пури чвени арсобиса, момет чвен дгэс, да момит эвен чвен тананадебни чвенни, витарца чвен миут эвепт танам депта мат чвента, да нушеми ванеб чвен гансацделса, арамед михснен чвен борот исаган. Рамету шениарс супева дзали да дидеба, мамиса, дадзиса, дадзминдиса сулиса, ац да марадис да укунити укунисанде. Амин. Мицкале мехмерто, дидита цкалобита шенита, да мравлита моцкалебита шенита ахоце уджулоеба и чеми. Упрос ганбане ме уджулоебиса чемисаган, да цодвата чемтаган ганцмидеме. Рамето уджулоеба и чеми ме уцхи, да цодва и чеми цинаше чемса арс марадис. Шен холоса шек цоде, да бороти шен цинаше вхав. Рата ган мартле ситуата ган шента, да злож джаса шенса. Рамето есера уджулоеба ташина ми удга, да цодва ташинам шаме дедаман чема. Рамету есера чешмертеба и шеикваре, учинони да дапарони сирбни са шенисани гамо мицхаденме. Масхороме усобита да ганцминдеме. Ганбаноме да опростолиса ганспетакне. Масминоме галобай да сихарули, да ихаребне дзуални дамдаблебулни. Гареми акция пиришени цодвата чемтаган да ковали уджулоеба и чемни ахоце. Гулицминда дабаде чемтана гмерто, да сулиц рпели ганмияхле гвамса чемса. Ну ганмагдепме пириса шенисаган да сулса цминда са шенса ну мимиреб чемган. Момецме сихарули масховаребиса шениса, да сулитам тавробисата дамамткицеме. Васставле уджулотак зани шенни, да угмртони шен да моиксен. Михсен ме ситхтаган хмерто, хмерто цховребиса чемисау. Ихаребде сена чеми симартлеса шенса. Упало, пагени чемни агахуен, да пири чеми утробдес кебулебаса шенса. Рамету укетумца генеба, схерпли шемца метира, араме цакуртхи арактндес. Схерпли гмртиса арс, сули шемусрули, гули шемуструли да дамдаблебули гмертма нара шеурацкос, кетили ука упало небита шенита сионса, да агешенен згудени Иерусалимисани, машин гтндес, схерпли симартли са шесацирави, да ковлад да сацвели, машин шестирне сакуртхевелса, шенса зе да зваракни. Дидеба мамаса, да дзеса, да цминдаса сулса, ацда марадис да укунити укунисамди, амин. Алилуйя, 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 дидеба шен да хмерто. Алилуйя, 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 дидеба шен да хмерто. Алилуйя, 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 дидеба шен да хмерто чоно дидеба шен да. Ртис мушобело калцуло гихароден, мимадлебуло Мариам упали шентана. Куртхеул хар шен дедата шорис, да куртхеул арс накопи муцлиса шениса.
თამეთუ მაცხოვარი გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო. უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო. უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო. ამდე აპრილი ანუ დღევანდელი დღე ძეგლებისა და ღირსშესანიშნავი ადგილების საერთაშორისო დღეა, უკვე 40 წელია ეს დღე აღინიშნება და ჩვენი სტუმარი ამ თემასთან დაკავშირებით იქნება ფოტოგრაფი გიორგი შერმაზანაშვილი, გივე შერმაზანა და ვისაუბრებთ მასთან ესე ჩვენ ქვეყანაში არსებულ ღირსშესანიშნავ ადგილებს და მოგზაურობაზე. მშვიდობისა. მშვიდობისა. მადლობა სტუმრებისათვის. სადაც საქართველოს ნაკლებად ბევრია ძეგლი, ღირსშესანიშნავი ადგილები, თუმცა უნდა ვაღიაროთ მე ჩემი თავი დავისხებ, რომ შესაძლოა უფრო მეტი უცხოეთში მოქნანახი ვიდრე ჩვენ ქვეყანაში. საბედნიეროდ ბოლო წლებში მომიწია ჩვენს ქვეყანაში სიარულიც და ბევრი ამ აღმოაჩინენ და რაც უფრო მეტი ვნახე, მე ვხსირე უფრო მეტია, მაგრამ მაინც ხშირად გვიყვარს ხოლმე სხვაგან დათვალიერება და სხვაგან სიარული. მოდი თვითსაუბროთ აი ამაზე, ჩვენი ქვეყნის პოტენციალზე, რესურსზე და რამდენად ესე იგი ჩვენ თვითონ ამ დღეს განსაკუთრებით თქვენ რა მეთქვა, მაგრამ სხვა დღეებშიც ასურველია, ვათვალიერებთ, ვიცით და რა სათყოთ, აი ტენდენცია როგორია, თუ ინტერესები და უცხოელი სტუმრები რამდენად მოინახულებენ ხოლმე, ესე იგი ამ ჩვენ თვითონ ადგილებს. მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. დღევანდელ დღესთან დაკავშირებით და იგივე მონახულებასთან დაკავშირებით ეს იქნება ძეგლი თუ რაღაცა ღირსშესანიშნავი ადგილი, მართალი, ანუ რეალურად ახლა ჩვენს ბავშვობიდან მოვიდივართ და უათვარელებთ ჯერ ტელევიზორით, მერე ინტერნეტით ამ უცხოურიმებს და რაღაცნაირად შინაგანად გვინდა რომ ეს ყველაფერი ვნახოთ მერე. თუმცა რა თქმა უნდა გრჩება ჩვენთან რაც არის რა, გრჩება ის, რაც ჩვენთან ძალიან ახლოს არის, მათ შორის თბილისთან მაგალითად, ხო? შეიძლება სულაც არ დაგჭირდეს რაღაცა სპეციალური მანქანის გამოყენებით სადღაც მოხვედრა, არამედ შეიძლება ავტობუსით მოხვდე, ხო? აიგივე არის კოჯრის ციხე ვთქვათ, შეიძლება ავტობუსი მიდის იქამდე, ხო? მაგრამ ძალიან ბევრი მარც იცის, რომ იხვიდე ძალიან ბევრი ტურისტები არიან, უცხოელი ჩამოსულები არიან, მაგრამ ალბათ ჩვენთან არის ადამიანები, რომლებიც არც არიან ამყოფი, ხო? არც თბილისიც არის ბევრი ისეთი ღირსშესანიშნაობა, რაც თბილისელებმაც არ ვიცით და არ გვაქვს დაკავშირება. ეს ესეთი უბანია ხარფუხი შეიძლება გაგონილი გაქვთ, ამას წინათ მომიხდა რაღაც ისე, რომ გავისეირნე ფეხით აქ რა და უბრალოდ კამერა გადავიკიდე, თქვენი კამერის შედეგები ეკრანზე გადის, ხო? და ანუ ისეთი რაღაცები აღმოაჩინე, ანუ გულისხმობ განსხვავებული თბილისი აღმოაჩინე რა, მართლაც აი რომელიც აი თუნდაც აი ტელევიზორში რო არის ან ფილმში რაღაცა დახატული ძველი თბილისი რაღაც, ხო? აი რაღაცა ამისი ელემენტები დაუჭირე რა. შეიძლება ეს რაღაც კონკრეტული ძეგლი არ იყოს, მაგრამ ის რომ მაგალითად აქვე თბილისში ეს ხელმისაწვდომია და შეგვიძლია ეს ვნახოთ, ხო? უბრალოდ ადამიანები ვართ ისე, რომ ერთ და იგივე გზას ვართ მიჩვეული რა ყოველდღე. აღნიშნე და აღიარე რომ ძალიან ხშირად აი თუ მაქვს ხოლმე ეს პერიოდი რომ ფეხი დავდივარ, აი მინახავს რომ ჩემთვის ისე თითქოს ჭობლადლად გაჩერებული რაღაც ტურისტების ჯგუფი რაღაცას ყვებენ, ათორი ხვდები რომ ესე გეკ რაღაც საინტერესო ხდება, ალბათ ყველა არ გაჩერდებოდნენ, ანუ მათ იციან, მივიდნენ, ნახეს და ვერემეს დაინტერესებულ ვარ და მე შეიძლება არ ვიცოდი ჩაოლები რომ ჩამივიდე. კი, ნუ ეხლა ამ კუთხე ძალიან კარგი ინსტრუმენტი არის Google Maps-ი რა, ანუ Google Maps-ი ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ნახოთ წინასწარ თქვათ რა არის იქ კონკრეტულად რა და ისე წახვიდეთ და დასაგეგმოთ, ძალიან კარგი რაღაცა არის რა. მე დარწმუნებული ვარ ეს უცხოელები ხო ამ Google Maps-ს ძალიან კარგად იყენებენ. მაგითხარ ზღვანელობა. კი, კი და ზუსტად ამიტომ არის ზოგი ისეთი ადგილი, რომელიც მართლა ჩვენთვისაც მაგალითად უცნობი არის, მისულვარ და ტურისტები დამხვედრილა. ასე ვაკეთებთ ხოლმე ჩვენს, როდესაც უცხოელებში ვართ და როგორც ტურისტები ვართ. კი. ხო და ნუ ჩვენთან ანუ ესე სასაუბროთ ხო ხო დავიჯდეთ და ვისაუბროთ მეგობრებთან და რაღაც ამას არ ვარჩევთ. რა ვარჩევთ ისე რომ რესტორანში შეიძლება წავიდეთ ან რაღაცა ეს, მაგრამ ის რომელიც ძეგლი მოვინახულოთ და რამე. ნუ რა თქმა უნდა ეხლა გააჩნია სამეგობროს, მაგრამ ნაკლებად არის ეს პოპულარული დღეს საზოგადოებაში რომელიც ძეგლი მოვინახულოთ.
განსაკუთრებით ხდება ეს თუ მივიდივართ რეგიონებში დაუშვათ ეს იქნება მთიანი რეგიონი, საზღვაო რეგიონი, უმეტესად ვარჩევ თუ საზღვაოზე მივიდივართ, პლაჟზე ვიყო, თუ სადღაც მივიდივართ, ჰაერზე ვიყო და იქ აღარ დავდივარ და აი აჭარა რო ავიღოთ ხო? კაი, ბათუმზე გიჟდები, მაგრამ ისეთი სილამაზეა ზემო აჭარაში თქნებოთ იმდენი კულტურული გონია თუ სხვა დაწყებული. კი? ბევრჯერ. კი, საკმაოდ. ბოლო პერიოდში დავიწყე, მაგრამ გონიო თუ ზემო აჭარა და ბევრი ალბათ სანახავი მაქვს. ხო, ეხა საკურთხევლის თავზე რაჭაში, ჩემთვის რაჭარა არის, კი, ცეთ და ბოლო წლებში დავიწყე რაჭის დათვალიერება საერთოდ, იმიტომ რომ ჩავდიოდ ჩემს ოფელში ვიყავი, იმაზე კარგი არაფერი მეკონა სამყაროში და დღემდე ასე მგონია, მაგრამ მე დავიწყე რაჭის სიარულის და აღმოჩენი კიდე სხვა რაჭა და ახლა სხვას მოუწოდებდა. ხო, იგივე ეს ბათუმის თემა რაც ახსენეთ, ეხა შორიდან უყურებთ და ეს ეკლესია რო არის მაღლა რა და გონიო ნუ ეკლესია გადმოსახედი იქნება, ხო რა უნდა იყოს რა. Ну ერთხელ მომიწიავედი რაღაცნაირად, მეთქი ხედებს გადავიღებთ ხო იქიდან მიზანი იყო ეს რა საოცარი მოზაიკით. Ну ხო, აი ზუსტად მოზაიკა შევედი მართლა არ ველოდებოდი და მთლიანად მოზაიკით არის მოხატული ხატები. ერთ-ერთი პირველი ტაძარია რომელიც სრულად მოზაიკით შესრულდა. კი, ძალიან ლამაზი არის. ამ დროს უბრალოდ ხედების გამო ავედით რა. ფოტოგრაფისტვის მოგზაურობა არის ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ხო? რაც ფაქტობრივად რა განუყრელი არის ფოტოგრაფია. შემოქმედების ესე იგი უფრო მეტად წარმოჩენა შეეხმარება. მოგზაურობა ალბათ კიდევ უფრო მეტ ინსპირაციას გაძლევს. რა თქმა უნდა, დიახ, კი არის ეს და იგივე მოგზაურობის დროს ძალიან ბევრი რაღაც საინტერესო საწყდები რა. იგივე მაგალითად მაქვს ხომ ხანდახან ის რა როგორ მინდა რომ მქონდეს წვდომა იმაზე ვინც ამ ყველაფერს აკეთებს, ვინც ამ ყველაფერს უვლის, რომ უფრო მეტი უთხრა, უფრო ეფექტური იყოს, უფრო ვიზუალურად ლამაზი იყოს, ხო? იგივე ახლა ვიღოთ ქართლის დედა, რა ქართლის დედა შუქები არის დამაგრებული ისე რომ ვერადი ხარ, იქიდან ვერ გადმოიხედები. ანუ სულ აი 5 მეტრით რომ გაიწიოს მე და 5 მეტრით რომ გაიწიოს ის აივანი, უკვე ტურისტულად ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ლოკაციათი ქცევა თბილისში, უეჭვი. ხედავ თბილისს. არა და 5 მეტრით უნდა გაწევა განათებას, მეტი არაფერი. ხო, აი როგორი დეტალები ელემენტები. ხო, აი ეს რაღაცებს აწყვები რა და მე როგორ არის ცი, შეიძლება ეს გათვლილი იყოს ადრე, რომ იცი რა, კი, აი გააკეთეს და რაღაცა, მაგრამ იქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ვიზუალურ ეფექტურობას რა, ანუ რამდენად ვიზუალურად ის მომგებიანია და რას გაძლევს, ანუ ეფექტური უნდა იყოს ის ადგილი და უცხოეთში ამას ძალიან დიდი აქცენტი კეთდება რა, ანუ ის ეწყობა ისე, რომ იმანი შთაბეჭდილება უნდა მოახდინოს. ის ნაფიქრი არის ისა და ჩვენ დაგაკეთებული აივანი გააკეთეს რა, ანუ ეგ თემა არის, მაგრამ ну, რა თქმა უნდა, ხა ყველაფერს არ ხება. ალბათ, გამალობაში ეგ მიდგომაც გაჩნდება და დაიხვეწება მაგ კუთხეში. კი, მაგრამ აი მაგ მხრივ ხა დავკვირვები ვარ, ბერჯილი ყოფილა ტაძარზე განათებები არის გაკეთებული, ხო და ამ ვარდნილი ერთი არის რაღაცა ლურჯი განათება. დანარჩენი ერთ ფერში არის, ხო? უკვე ამ ვარდნილი არის, ანუ ის ვიზუალურად ლამაზი არის. და გადაღების დროსაც ხელს გიშლის. ხელს გიშლის, რა თქმა უნდა. კი, არის ხოლმე ხანდახან მერე, რომ ანუ პოსტში იმაშვები რა, ვამუშავებ ამას და რაღაცა ცოტა ტონალობას უცვლი და რაღაცა, მაგრამ სინამდვილეში ვიზუალურად ვიღაც ხო ამას თვალით უყურებს რა. და იმისთვის ხა თვალით ვერ შეცვლის ამას რა. ეს საინტერესო თუ არის, ალბათ იქნება ეს მონაცემები ალბათ პროტურიზმის ადმინისტრაციაში თბილისში აი განსაკუთრებით რომელ ადგილებს სტუმრობენ ტურისტები და რომელ ადგილებს აინტერესებს. ძველ თბილისში უფრო მეტ ტურისტი ენიშნება ხო? კი, ალბათ აბანოთუბანში არის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული რა. ცხეთაში კი ვიცით, ეხლა ზოტი ცხოველი ხო არის? ცხადია. საქართველოსი აი მაინც რომელი კუთხის გადაღება გიყვართ ყველაზე მეტად და მოგზაურობა რომელ კუთხეში? ზოგადად მე ლანდშაფტებს ვიღებ უმეტესწილად და შეიძლება ითქვას აი ლანდშაფტების ნაწილში გურია, ანუ იგივე მთიანი აჭარა ძალიან ლამაზი არის, ძალიან განსაკუთრებული არის. რა თქმა უნდა, სვანეთის ეს მკაცრი მთების ეფექტური არის. იგივე მაგრამ სიმწვანეს ალბათ სხვა თუშეთის მაგალითად თუშეთის მთები უფრო მწვანე არის რა, თუშეთში უფრო რაღაც სიმწვანეზე არის ის და იგივე მაგალითად ხევსურეთის ნაწილიც რა. ასევე ის აღირს რომ აღნიშნოთ განსალკევებით განსხვავებული ლანდშაფტების გამო სამცხე-ჯავახეთის რეგიონი და სადაც აი ძალიან ანუ იგრძნობა აი ეს ვულკანური წარმონაქმნი ეს ლანდშაფტები. აი იგრძნობა თითქოს იყო სადღაც 50 წლის წინ მოხდა ეს ყველაფერიო. ამასთანაც დასახელა მე მგონი 15 ყველაზე პატარა ლამაზ ქალაქებს შორის შეიყვანეს სტეფანწმინდა. არ ვიცოდი ნამდვილად. კი, სტეფანწმინდა, ნუ სტეფანწმინდაზე სულ ამბობ ხოლმე, რომ ეს მყინვარწვერს მეთქი სული აქვს თქო რა, რომ ჩავდივარ ხოლმე საუბარი. გერგეთის აოცრებაა და ტურისტებისთვის განსაკუთრებული აღმოჩენა. საეკლესიო ძეგლები ხვდება ხოლმე ხშირა თქვენს ობიექტივში? იახი, ну, აი როგორც წეგამისაუბრეთ ის მოზაიკით მოხატული ის რაღაც ძალიან ჩამრჩა ეს ის, ძალიან განსაკუთრებული არის. ასევე ნიკორწმინდა არის შინიდან ძალიან ლამაზად. გარედან რა დაუწუნებთ? გარედან ნუ არაფერს არ უწუნებ, მაგრამ საოცარი ხატრობაა ნიკორწმინდაში, მეც ვიძახი. შინიდან რაღაც ძალიან განსაკუთრებული. აი, აი ჩემთვის არის ამდენი ყოფილი რომ ყოლია და მითქვამს, აი რომ ვაკვირდები, ერთის ხრე შედიხარ და ფერები
და ამ ფერების მიღმა შესაძავი და არაფერი გადამეტებული. საოცარია და იქ არის ერთი ჯოხეთის სცენა, რომელიც მე სხვა წერებში ეგეთი არ მინახავს. საოცარი მოხოთ ნიკორწვინა ზოგადად ალბათ. არა, იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს. ობიექტურად ძალიან მაგარია. კი, არა, ნამდვილად ეხა მეც მაგალითად სურათი მაქვს ერთ-ერთი გადაღებული და პროპორციულად ძალიან კარგად არის გადაღებული. ხოდა შეიძლება რამდენიმე ტაძარი არის აჭაში, მე როგორც ხედავ ბოლო წლებში აღმოჩინე, რომელიც არ არის ძალიან ცნობილი, იმიტომ რომ არ არის ნიკორწვინა მრავალძელი და არის სრულიად ფანტასტიკური მოხატულობა და ბაჭის დაძრები კიდე ცალკე თემა და ცალკე შესასწავლი ხოთაშორის. და ცალკე ესე იგი კიდე ფოტოების სერია შეიძლება გაკეთდეს. შეიძლება მიუძღვნათ ერთი მოგზაურობა მაგას, ესე კაი საინტერესო იდეა არის, მადლობა დიდი. აუცილებლად, აუცილებლად. აი იცი რა, თუ გაქვთ აი განსაკუთრებული თქვენ ახლენ თუ ყია ადგილები თუ რეგიონები, მაგრამ აი თქვენს პრაქტიკაში რაც გვიგინახოთ, თუ არის ეს ადგილები, რომ ხშირად უბრუნდებით და რომელია ეს ან ძეგლი ან ტაძარი ან ბანჯა. ნუ გერგეთის ამბა ეს გადაუვალია, არ განიხილება, იმიტომ რომ მართლაც ყოველ მისვლაზე, თუნდაც თოვლი იყოს და რო ავდივარ, იქ ყველა სეზონზე განსაკუთრებული არის, იქ თუ ლოცვა არის და რაღაცა, აი რო იტყვიან, სულ ეკალი მაგრის რა, მართლა ისეთი შეგრძნება აქვს ხოლმე იქ შესვლისას და არ აქვს მნიშვნელობა როგორი ტემპერატურა, როგორი ქარია, როგორი თავსხმა და ასე შემდეგ. იმიტომ რომ იქ შიგნით, ანუ როგორც კი შეაბიჯებ ამ ეკლესიაში, იქ ყველაფერი იცვლება რა, ანუ იქ სამყარო იცვლება. და მართლაც დამსახურება არის, რა თქმა უნდა, იქაური მსახურების ალბათ, რომ ეს ყველაფერი ის არის და ადგილის ლოკაციის დამსახურებაც არის და ნუ ზემოდან ეს ძალა მოდის აშკარად რაღაცა გასაკუთრებული. უხილავი. სხვა, ანუ ბევრგან მოგზაურო, მაგალითად ბაგრატი. საზღვარგარეთ რამდენად ხშირად? საზღვარგარეთ კი. კი, საზღვარგარეთ ხო შეიძლება ბრაზილიაში მომეწერა, ტაძრები ძალიან განსხვავებული არის. აი ძალიან განსაკუთრებულად განსხვავებული არის. თავიდან საფეხბურთო მოედანი მეგონა ერთი. შევიდი ეკლესია აღმოჩნდა და ის იყო, რა ქვია, ნუ რასაც ძახიან იქ ლოცვა მინდა, საფეხბურთო მინდა. კიდევ რამდენიმე ტაძარში მომიწია იქ, რა უბრალოდ ან იმდენად რაღაც 2-3 ისეთი განსხვავებული აღმოაჩინე, რომ მე უკვე ვეძებდი, რომ აბა მეთქი კიდევ დავთვარიელო რა და არის ამ ეს ძალიან ფერადი შუშებით არის თლიანთ ეს სიმაღლეზე რაღაცა მოხატული, ძალიან ლამაზი არის. მე ხა ინდუჯი ვიყავი, ლოტოსის ტაძარში ვიყავი, ძალიან ცნობილი ტაძარია ლოტოსის დელიში, ლოტოსის ფორმა ყვავი ლოტოსის და რაღაცა სხვადასხვა კონფესიის ხალხი ერთად ლოცულობს და ძალიან საინტერესო. გარდან ვერ ფრთვალი ხომ რო შეიძლება ლოცულობდნენ, იმიტომ რაღაც კარგი ლამაზი შენობაა, მაგრამ მათთვის ტაძარია და ინდუჯი თუ ხართ ნაყოფი? არა, ინდუჯი არ ვარ ნაყოფი, ინდუჯი არ ვარ ნაყოფი. საერთოდ აზიაზე ამბობენ, რომ განსაკუთრებით შთამბეჭდავია და აი ფოტოგრაფებისთვის საინტერესო. კი, იმიტომ რომ ეხლა მაგალითად მომიწია რა, ანუ რეალურად ვიმოგზაურე მალდივებზე, რამდენიმე წლის წინ. ა მალდივებზე, ნუ ძალიან განსხვავებულია ყველაფერი, აბსოლუტურად. სულ ყველაფერი სხვა არის. ჩვენთან რას ნახავთ, იქ ვერ ნახავთ და პირიქით, იქ რას ნახავთ, ჩვენთან ვერ ნახავთ. მათ შორის ცხოველები, მცენარეები, ლანდშაფტები, გორაკი არ იციან რა არის საერთოდ. მართლა არის გორაკი. ბორცვი არა. ხო არ არსებობს ეგეთი რაღაცა. მე მიქრე დავმეგობრით რაღაცა და სურათი დავდე თბილისის რა და ეს ჩემ მეგობარმა ნახა ეს და რამ სიმაღლე მთები გაქვთ თბილისშიო რა და ხოდა ეს მასაც შეიძლება იყოს ჩემთვის, იმიტომ რომ თბილისში ხავთებს არ აღვქო, რომ თბილისში მთებია ისე რა. ეს კახა იმდენჯერ იყავ ინდუჯი, ერთი სერია როგორ ვერ გააკეთე ფოტოების, თქვათ. მე ნაკეთებ ფოტოებს არ ვიღებ ხოლმე სამწუხაროდ, მაგრამ მომიდა. ხო, აი რაღაც უფრო ვიდეოებს ვიღებ, ან სიუჟეტებს ვაკეთებ. ფოტოებს ნაკლებად. აი ხო, ხო, მაგრამ ისეთი სიჭრელეა და სიფერაა. არა, მაქვს ხოლმე ხა რამდენიმე ფოტო, მაგრამ უფრო ვიღებ პორტრეტებს, იმიტომ რომ თვითონ გარდნემისა რომ ბუნებრივი სიჭრელეა, ხალხია საერთოდ ფერადი და ეს ფოტოები მაქვს ხოლმე სოციოლოგიურში ვიდეო. აი ეს ფოტო გამახსენდა ეხლა ქალბატონს. მე შემიძლია რამდენიმე განახლება ფერადი, მათ შორის ცალკეს და ბევრის, მაგრამ იქ ესეთი რაღაცა რომ მეგაიხედო, სულ ესეთი სიფერადი. ალბათ ინდუეთი იქნება თქვენთვის საინტერესო. კი, კი, მათ შორის რომელიღაც ქალაქი არის, სულ ლურჯი რო არის, ან ლურჯით ღებავენ ისინი. არის ზუსტად არა, მაგრამ მე ვიყავი ჯაიპურში, რომელიც ვარდისფერი ქალაქი წქვია, მართლა ყოშენობებია ვარდისფერი და განსაკუთრებით აი მზის ჩასვლის დროს სხვა თეთრის ფერს იღებს. ჯაიპური ნამდვილად. ხო, ეს იყო, ანუ ანდრო დგებუაძემ ჩამიგდო ამას ეს ფოტო, რა ეს ქალაქიზე მითხრა, ძალიან ლამაზი არის და შუ შევხედე, სულ ლურჯად არის, ყველა შენობა არის ლურჯი. ხელა და იმ რეგიონია, იმდენი ქალაქია, რომ ძალიან ბევრი განსხვავებული. და ძალიან ეფექტურიც არის, რა თქმა უნდა. ხო, ცხადია იქნება ეფექტური, მაგრამ ძირად კარგია ინდოეთ ყველაფერი, მაგრამ მე კიდე ერთხელ ვეძახი, რომ რაც უფრო მეტი ვნახე საქართველოს, ხვდები, რომ კიდე უფრო მეტი გვაქვს ანახავი და მიუხედავად ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული სიცირისა, ყველა რეგიონში თან ისეთი განსხვავებული და იმდენი ძეგლი ხდება თუ ღირსშესანიშნაობა თუ კიდე ტაძრები ექნებათ ისე, რომ უამრავი მართლა უარება და სამწუხაროდ ბევრი რომ არ ვიცით. კი, მართლაც ანუ ამოუწურავია ჩვენი ქვეყანა ნამდვილად.
აი თქვენ ძალიან ბევრი გამომწერი ყავთ სოციალურ ქსელში, ძალიან პოპულარული ხართ როგორც ფოტოგრაფი და აი საინტერესოა აი დამწყებ ფოტოგრაფებს იმ ადამიანებს, ვისაც უყვართ ეს პროფესია, ეს სფერო. აი ნამდვილად დაიწყე ფოტოგრაფია. ხო, ნამდვილად, ხა იმდენს მოგზაურობს, რომ მე მგონი რომ აუცილებელია რომ დაიწყოს და ეს აღბეჭდოს თქვა საინტერესო მომენტები. აბა რა, რა გავითვალისწინო. ნუ ზოგადად ვამბობ ფონზე. გავითვალისწინო, ანუ ყველა შეგვიძლია, ხო, ყველას გვაქვს ფოტოაპარატი, ხო? ტელეფონი და ყველა შეგვიძლია გადავიღოთ ფოტო, მაგრამ როგორ რომ გამოვიდეს კარგი და სხვასაც მოეწონოს. რამდენია ფოტოგრამა რაც მირჩია და მაჩორის ეთერში მინტერესო აი რაც მოგწონდა როგორც მოგ ის გადაიღე იმ მომენტში. კი, რა თქმა უნდა, ანუ ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრინციპი, ზოგადად ყველა ადამიანი ცხოვრობს ფოტოგრაფი. მე ასე ვამბობ ყოველთვის და უბრალოდ რამდენად ამას გამოუშვებ გარეთ, რამდენად შენ ამით ასე ვთქვათ შექმნი კადრებს რა. ტექნიკა ძალიან ცოტა არის დამოკიდებული, დამოკიდებულია ეს ტექნიკაზე ის, რომ რაღაცა მარტივად მიიღო. კონკრეტული რაღაცა, თქვა ეფექტი, რაღაცა კონკრეტული, თქვა სცენა მარტივად აღბეჭდა. მაგრამ საბოლოო ჯამში ყველაფერი არის შინაგანად მონდომებაზე, ეს არის უბრალოდ შენ თუ გინდა რომ ეს გააკეთო, შენ თუ გინდა რომ ეს შეინახო რა. იმიტომ რომ ან იმ დღეს საუბრობთ რაღაცაზე, რომ ნუ მომოლის განჭრეტა არ ვიცით, იმიტომ რომ ინტრიგაა ერთ-ერთი ადამიანის კაცობრიობაში ყოლეს დიდი. წარსულში ჩვენი მხოლოდ ფიქრებით მოგზაურობთ, ანუ მოგონებებით მოგზაურობთ და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი ჩვენი მოგონებების აღდგენის არის ფოტოები. იგივე ემოციების გახსენების, იმიტომ რომ ვიზუალურად ერთ ფოტოს დაინახავ და შეიძლება ტკივილიც გაგახსენდეს, შეიძლება სიხარულიც გაგახსენდეს, შეიძლება ის ბედნიერება გაგახსენდეს, რაც იქ განიცადე და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ მე პირადად ამ ფოტოებს ვინახავ, არა მარტო იმიტომ რომ თქვა რაღაც გავიხსენო, არამედ ის რომ ისე გადმოუცე როგორც ვიგრძენი იქ. და მე მიხარია თუ მაგალითად ჩემ გამომწერები ამას აღიქვავენ. იმიტომ რომ ეგ ვაწერ ხოლმე კიდევაც რაღაცა პატარა აღწერასავით ვაკეთებ ხოლმე, რომ აი თვითონ მე იქ რა ვიგრძენი და ამაზე აი შეიძლება სულაც სულელური რაღაც დავწერო, რაღაც ხუმრობა დავწერო, მაგრამ თავი არის რომ უბრალოდ ის გადმოვწე რა. ბევრი ყოფილა რომ უბრალოდ გამივლია თავში რომ ეს მეთქი კადრი ხო? აი ამას მოუხდებ ამ იმას და ამ მოფიქრებული აღწერით გადამივიდა ფოტო მე რა. პორტრეტების გადაღება თუ გიყვართ? პორტრეტებს ვიღებ ხოლმე, მაგრამ რთული არის ძალიან. რთული არის იმიტომ, ანუ არ მიყვარს შაბლონური ფოტოები, როგორც ეძახიან, ისე რომ დააყენებ და განათებები რაღაცა და ანუ ფოტოში ვფიქრობ ადამიანის პორტრეტში უნდა ჩანდეს ძალიან ბევრი რაღაცა. ამის გაკეთებარი ძალიან რთული. ხასიათი მაჩობს. კი, კი, ნუ ხასიათი უნდა ჩანდეს და იმაში უნდა ჩანდეს აბსოლუტურად, აი თითქოს სახე უნდა ჩვენებდეს ადამიანის ცხოვრებას. ანუ რა გამოიარა იმ მომენტამდე რა, აი რაღაცნაირად ტესტი არ ხმა მაქვს. იმიტომ რომ სადაც 15 წამი როცა შეთავაზება გექნება, აი 15 წამიც არ გინდა რეალურად ფოტოზე, ხო? იმ 5 წამით და 3 წამით შეხედვით, ხო? შენ უნდა დაინახო ის ადამიანი ვინ არის და რა გამოიარა. ეს ძალიან რთული არის რა. ამიტომ ცოტა ვერიდები ხოლმე პორტრეტების გადაღებას რა. მით უმეტი შეტშოტებს ეძახიან, აი კონკრეტულად თავს რო იღებენ რა. მაგრამ ზოგადად რა, ქუჩის ფოტოგრაფიაში ეს პორტრეტი შეიძლება იყოს, შეიძლება ვიღაც გამოწყობილი იყოს ლამაზად, შეიძლება ძალიან სახასიათო სახე იყოს და რაღაც, რა თქმა უნდა, ამებს ამ მომენტებს ვიყენებ ხოლმე. რა შეიძლება ეს სოციალურ თემატიკას თუ გქონიათ ცდელობა თუ გადაგიღიათ, თქვათ? ნაკლებად. არა, მაგ მიმართულებით არა რა. ნუ ახლა აი ძირთად როგორც გითხარით ლანდშაფტებზე, ნუ ქუჩის ფოტოგრაფია ეს, ნუ განუყრელი ნაწილია ზოგადად ფოტოგრაფიის, თან მით უმეტეს როცა მოგზაურობ და ნუ არქიტექტურა. ტექნიკას არ აქვს მნიშვნელობა, ესე თქვი, ანუ იმდენად დიდი, მაგრამ ხო, როგორ არ არის? ეხლა მაგალითად აი ძალიან ბევრი წერს, რომ აი შერმაზანას მაგარი კამერა აქვს, შერმაზანას მაგარი ლინზა აქვს და იმიტომ იღებს, იგი მთვარეებს რო იღებს და რაღაცა, ხო? ეხლა ვაპირებ გავაკეთო პატარა ვიდეო, სადაც აი თვალნათლი ვაჩვენებ, რომ ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ბიუჯეტური, ყველაზე იაფიანი კამერით როგორ გადავიღოთ ძალიან ეფექტური კადრი რა მაგალითად. იმიტომ რომ ყველას აქვს ესეთი აქმა, რომ შენ თუ არ გაქვს სიტყვაზე 8000 ლარიანი რაღაცა კამერა, ვერ გადაიღებ კარგ ფოტოს რა. და ესე არ არის ნამდვილად რა. აი ანუ ხედვა მთავარი. კი, ეხლა სპეციალურად ვიყიდე რაღაცა 200-300 ლარიანი კამერა ვიყიდე, რომ სპეციალურად ამ კამერით აი უნდა გადავიღო და მე ვაჩვენო, რომ აი ამ კამერითაც შეიძლება, თქვათ, მსგავსი შედეგების ჩვენება რა, იგი მიღწევა. აი თავიდან, სულ თავიდან როდესაც დაიწყეთ სოციალურ ქსელში აქტივობა, რა იყო ის პირველი, რამაც მოგიტანათ წარმატება, შეიძლება ითქვას და ბევრი გამომწერი შეგძინათ? მე ძალიან მიყვარს არ ვიცი, აი რაღაცნაირად აუდიტორია. მიყვარს აუდიტორია, გულისხმობ კომენტარები, როდესაც მოდის, ხო, აი შეიძლება ითქვას, აი ვისრუტნი, აი რაღაცნაირად ეს მკვეებავს რა. იმ გაგებით, რომ როდესაც ხედავ, რომ ეს ადამიანები ამაზე ხო რეაგირებენ და აქვთ ძალიან კარგი პოზიტიური რეაქციები, ხო? ეს ჩემთვის არის ინსპირაცია იმის, რომ წავიდე და კიდე უფრო უკეთესი რაღაცა შევქმნა რა, კიდე უფრო გასაკვირი ფოტო გადავიღო, იმიტომ რომ დღეს ახლა სტანდარტული სნეპშოტებს ბევრი ვიღებ და მათ შორის არიან კი ფოტოგრაფებიც, რომლებიც გადიან და უბრალოდ ჩხაკ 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 გადაიღებენ და
როდის ამ გამოთქმაზე დაყრიან ამ ფოტოებს და არის კი აქ ამაშიც არის იკითხება რაღაცები, მაგრამ ჩემი მიზანი ეს არ არის ხოლმე, ჩემი მიზანია რომ განსაკუთრებული შეიქმნას ის, რომელიც წლებს გაუძლებს, ის, რომელიც 10 წლეულებს გაუძლებს, ის, რომელიც ბევრს გააკვირვებს, მათ შორის ჩემი მეგობრები ბევრი შემოსულა, ვინც ის როის არის და ესო ფოტოშოპში ჩალიჩეო არაო, მაგრამ ანუ ჩემი მიზანია ეს ზუსტად ისეთ იმას მივახციო კაცს რა, რომ ეგონოთ რომ ეს არ არის რეალური რა, ну რა თქმა უნდა, რაღაც ლოგიკურ ფარგლებში რა და ყოველგვარი ჩარევის, რედაქტირების და ჩაკერება, გადაკერების, გადმოკერების გარეშე რა. ძალიან იშვიათ, ალბათ ერთი 300 ფოტოში, 200 ფოტოში ერთ ფოტოს თუ ჩავაკერებ და ისიც შეიძლება დავწერო, რომ იცი რა, ესე აგუქვა მე თქვა რაღაცას და ეს იმას ნიშნავს, რომ ეს კი, დანარჩენი ყველაფერს ვცდილობ რომ მაქსიმალურად ბუნებრივად. მადლობა ძალიან დიდი. დიდი მადლობა. შევახსენო ჩვენს მაყურებელს, ფოტოგრაფი გიორგი შერმაზანიშვილი. ჩვენი სტუმარი რამდენი მომწოდში დაბრუნდებით დაგვაკვირდებით. ყოველ ხუთშაბათს საღამოს 8:30-ზე საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ გადაცემას „გპასუხობს მოძღვარი“. დაგვირეკეთ ნომერზე 2-30-15-15 ან მოგწერეთ პირდაპირ ეთერში ტელევიზიის Facebook გვერდზე და დასვით თქვენთვის სასურველი და საინტერესო კითხვები.
გიორგი მთაწმინდელის სახელობის გალობის უნივერსიტეტს უმაღლესი საგანმანათლებლო პროგრამების აკრედიტაციის საბჭოს გადაწყვეტილებით საგანმანათლებლო პროგრამების აკრედიტაცია მიენიჭა. Თემაზე სასაუბროდ შემოგვერთნენ სტუმრები გალობის უნივერსიტეტის ხელოვნებისა და მეცნიერებათა ფაკულტეტის დეკანი თამარ ჩხეიძე და პროექტის მართვის მენეჯერი ნინო რაზმაძე. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ აკრედიტაციის გავლა, იმიტომ რომ ძალიან ესეთი რთული პროცესია, შრომატევადი და აი რა პროცედურებთან არის დაკავშირებული, ამაზე რომ გვესაუბროთ. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები ჩვენს მაყურებელს და ისეთ რთულ სიტუაციაში ვიმყოფებით, სიმშვიდეს და სტაბილურობას ვუსურვებ ჩვენს ქვეყანას. რა თქმა უნდა. ხო. და ის საქმიანობა, რომელსაც ჩვენი უნივერსიტეტი ეწევა, საგანმანათლებლო საქმიანობა, ნუ ვერ განხორციელდება თუ ქვეყანაში არ იქნება სტაბილურობა. ხო, ამიტომ ეს არის ყველაფრის გარანტი. ისი გალობა რომ ამშვიდებს, ისი არაფერი ასე. რა თქმა უნდა, გალობა და ტრადიციული ჩვენი ხალხური სიმღერა. საკმაოდ თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ რთული პროცესი არის და რთული, ასე ვთქვათ, გზის გავლა მოგვიწია ჩვენ, იმიტომ რომ არაორდინალური იყო ეს გზა, რომელიც ჩვენ გავიარეთ სხვა უნივერსიტეტებისგან განსხვავებით, რომლებიც ემზადებიან აკრედიტაციისთვის სტანდარტებთან შესაბამისობა წლების განმავლობაში მუშაობენ ამ მიმართულებით. ჩვენთან სირთულე მდგომარეობდა იმაში, რომ ჩვენ პრაქტიკულად პარალელურ რეჟიმში მოგვიწია ავტორიზაციისთვის მზადება და საავტორიზაციო განაცხადი რომ შევიტანეთ, პარალელურად დავიწყეთ სააკრედიტაციო პროცედურებისთვის მომზადება. სირთულე მდგომარეობს იმაში, რომ განათლების მინისტრის ბრძანებით არის დამტკიცებული აკრედიტაციის სტანდარტები, რომლებთანაც შესაბამისობა უნდა დაადასტუროს უნივერსიტეტმა. ეს უნივერსიტეტების პოზიციიდან ეს არის მექანიზმი, რომელიც აძლევს საშუალებას, დაწესებულებას და უფლებას განახორციელოს პროგრამა, საგანმანათლებლო მომსახურება გაწიოს, მაგრამ აი სტუდენტის მხრიდან თუ შევხედავთ, რას აძლევს დაუშვათ აკრედიტაცია, რა არის? ეს არის ის გარანტი, რომელიც სტუდენტს ან დაინტერესებულ მხარეს, მაგალითად სტუდენტის მშობელს, ხომ, რომელიც ნუ საქართველოში ძალიან სერიოზულად არის ხოლმე ჩარეული პროფესიის არჩევანში, ეს არის გარანტი იმისა, რომ სტუდენტისთვის შეთავაზებული იქნება ხარისხიანი განათლება. აკრედიტაციაში არის 7 სტანდარტი და სტანდარტები არ გულისხმობს მხოლოდ პროგრამის შინაარსს, არამედ სტანდარტები გულისხმობს, რამდენად ეს პროგრამა არის უზრუნველყოფილი შესაბამისი აკადემიური რესურსით, რამდენად პროგრამის განხორციელების პროცესში დაწესებულებას აქვს შესაბამისი მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, რამდენად პროგრამა პასუხობს იმ მისიას და მიზნებს, რომელიც უნივერსიტეტს გააჩნია. და რთული არის როგორც დოკუმენტაციის მომზადება, ასევე რთული არის რეალიზება აი ამ სტანდარტების შესაბამისი გარკვეული მოთხოვნებისა. ჩვენ მქონდა ცოტა დრო, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ცოტა დროში ვგულისხმობ რას. ჩვენი გალობის უნივერსიტეტი დეკემბრის თვიდან არის უკვე სასწავლო უნივერსიტეტის სტატუსის მატარებელი, მანამდე კი იყო საღვთისმეტყველო საგანმანათლებლო დაწესებულება. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ მას ჰქონდა ეს სტატუსი, ჩვენ ვაკმაყოფილებდით ავტორიზაციის სტანდარტებს, რომლებიც ზოგადად უნივერსიტეტებისთვის არის დაწესებული. ვაკმაყოფილებდით იმიტომ, რომ ჩვენთან აკადემიური პერსონალი, რომელიც არის ძალიან მაღალკვალიფიციური, არაფერი შეცვლილა, იგივე პერსონალი ყავს ჩვენ ამჟამად, იგივე ადმინისტრაცია არის, იგივე საინტერესო და მიმზიდველი გარემო არის სტუდენტებისათვის, მაგრამ ახალი სააკრედიტაციო მოთხოვნების დაკმაყოფილება, ეს არის კიდევ უფრო მეტი პასუხისმგებლობა უნივერსიტეტისთვის, პროგრამებისთვის და ვიტყოდი საერთაშორისო სტანდარტების დაკმაყოფილება. ჩვენ სტუდენტებს ამჟამინდელ სტუდენტებსაც და ახალ პროგრამაზეც ჩარიცხულ სტუდენტებს უკვე ექნებათ უფრო ფართო დასაქმების არეალი და შესაძლებლობა უფრო
მაღალი და ფართო კომპეტენციები, რომლებიც პროგრამების მოდიფიცირების შედეგად უკვე იქნება, ასე ვთქვათ, რეალიზებული პროგრამების წარმოება. საგანმანათლებლო პროგრამებს მიენიჭა ხო მაგრეთ? კონკრეტულად რა პროგრამებზე არის საუბარი ესეც? მოგახსენებთ, ჩვენ ვახორციელებდით ერთ საბაკალავრო პროგრამას და ერთ სამაგისტრო პროგრამას. ეხლა შეთავაზებული არის საბაკალავრო პროგრამა ქართული ტრადიციული მუსიკა, რომელიც უმეტესად არის ორიენტირებული შემსრულებლის და რეგენტის მომზადებაზე. პროგრამა განახლდა, არსებული პროგრამა. სამაგისტრო საფეხურზე ჰქონდა მუსიკოლოგიური მიმართულების, კვლევითი მიმართულების პროგრამა, რომელშიც ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე გვაქვს. იყო შესაძლებელი პროგრამის ფარგლებში მხოლოდ საეკლესიო მუსიკის მიმართულებით კვლევა, ეხლა კი დაემატა მოდული ეთნომუსიკოლოგიის კუთხითაც გახდება შესაძლებელი ფართო სისტემური ცოდნა შეიძინოს სტუდენტმა პროგრამის ფარგლებში და მიენიჭებათ პროგრამის ფარგლებში კვალიფიკაცია მუსიკოლოგიის მაგისტრისა ეთნომუსიკოლოგიაში და მუსიკოლოგიის მაგისტრისა საეკლესიო მუსიკოლოგიაში, გააჩნია რომელ მოდულს რომელი მიმართულებით კვლევას აირჩევს სტუდენტი, ანუ ეს შეთავაზებაც არის, უფრო სწორად არჩევანის შესაძლებლობაც არსებობს და ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი სიახლე. ეს გახლავთ სრულიად ახალი პროგრამა სამაგისტრო საფეხურზე ქართული ტრადიციული მუსიკის ლოტბარ შემსრულებელი. ეს არის უფრო მაღალი კვალიფიკაციის მქონე დარგის სპეციალისტი, სადაც სწავლის გაგრძელება შეუძლიათ არა მხოლოდ ახალგაზრდებს, არამედ უკვე პროფესიაში მყოფ ადამიანებს, რომლებიც კიდევ უფრო მეტად გაიღრმავენ თავის უნარებს, კომპეტენციებს. ამიტომ ჩვენ ვართ ძალიან გახარებულები, იმიტომ რომ ფიქრობთ, რომ ვაკეთებთ, ვემსახურებით ჩვენს გარკვეულ ჩვენი წვლილი შეგვაქვს ეროვნულ საქმეში, რასაც ქართული ტრადიციული მუსიკის მსახურება ქვია, პრაქტიკული ჭრილით, შესწავლით თუ სამეცნიერო კვლევით თვალსაზრისით. თქვენ ძანეთ მიმზიდველი და საინტერესო გარემო და ამ გარემოს კიდევ მიმზიდველის პროექტები, რომელიც აქტიურად ხორციელდება თქვენთან. დიახ, მე მინდოდა მეთქვა, რომ აი აკრედიტაციის სტანდარტებში ერთ-ერთი სავალდებულო მოთხოვნა არის სტუდენტების უნარების განვითარება, არა მხოლოდ პროგრამით გათვალისწინებული შინაარსის ფარგლებში, არამედ მის მიღმა, მათი ტრანსფერული უნარების განვითარება, მათი შემოქმედებითი უნარების განვითარება, რა მხრივადაც ჩვენი უნივერსიტეტი არის გამორჩეული. ეს არის ჩვენთვის ძალიან ფასეული, მნიშვნელოვანი, ღირებული და თავადვე ნინო უფრო მეც მოგხსენებს ამ ფასეულ და ღირებულ პროექტებზე, რომელიც აქტიურად მიმდინარეობს, გეგმება და ალბათ აკრედიტაციამ კიდევ უფრო მეტი მოთხოვნა გააჩინა და უფრო მეც ფიქრობთ ახლა უკვე რა შესთავაზეთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. პირველში მინდა აღნიშნო, რომ ჩემთვის იყოს რაღაც საოცარი პროცესი, აი ამ გუნდთან ერთად მუშაობა, აი პროფესიონალ ადამიანებთან ერთად მუშაობა და მეც ფაქტობრივად გავიზარდე გალობის უნივერსიტეტთან ერთად, ვუყურე იმ მართლაც ურთულეს გზას, რომელიც გაიარა უნივერსიტეტმა. ქალბატონ თათიამ აღნიშნა, რომ ძალიან ბევრი რაღაც არ შეცვლილა რეალურად, რაც ისედაც ვთქვათ, კეთდებოდა ასევე პროექტების მიმართულებითაც და უკვე მიეცა საოცარი ჩარჩო ამ ყველაფერს, უკვე გასაგები გახდა ჩვენთვის, რომელი პროექტების მიმართულებით მუშაობა, რა კომპონენტების კუთხით არის განსაკუთრებული, თქვათ, აი ამ აკრედიტაციამ ეს დაგვანახა და პირადად მე დამანახა. და ნუ ამდენად ეს ყველაფერი უფრო ნათლად გასაგები გახდა ჩვენთვის, რა სტრატეგიულ კონკრეტულ მიზნებს ემსახურება ჩვენი პროექტები. გალობის უნივერსიტეტი ჩვენი ადმინისტრაციის ხელმძღვანელის ქალბატონ ნანა გოთუას დამსახურებით არის ორიენტირებული არა მხოლოდ სტუდენტებზე, არამედ ჩვენ ვიწყებთ კომუნიკაციას ჩვენი პროექტებით აბიტურიენტებთან და პოტენციურ სტუდენტებთან. ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრთან თანამშრომლობით და ფონდის დახმარებით გალობის უნივერსიტეტის კურსდამთავრებულები აქტიურად არიან ჩართულები აი მომავალი თაობის აღზრდაში. შემდგომ უკვე ჩვენი პროექტების ძირითადი ნაწილი მოდის უკვე სტუდენტებზე, როდესაც ვახორციელებთ სხვადასხვა მიმართულებით პროექტებს. ერთი გახლავთ ქალტონ თათიას ხელმძღვანელობით სამეცნიერო მიმართულება, სტუდენტური კონფერენციები, მათ შორის სტუდენტების აქტიური ჩართულობა სამეცნიერო კვლევებში, მათი ექსპედიციების მხარეს
მხარდაჭერა, საგამომცემლო საქმიანობის ხელშეწყობა და ასევე გვაქვს საკონცერტო მიმართულები, ცოტა მრავალი აქტივობები, უნივერსიტეტს უკვე ყავს გუნდი გოგონების და ბიჭების და აქტიურად არიან ჩართულები აი ამ მიმართულებით. ასევე ჩვენ გვაქვს სხვადასხვა ტიპის პროექტები, სადაც ხდება სტუდენტების კომპეტენციების ამაღლება, როგორც სამეცნიერო მიმართულებით, ასევე ტექნიკური უნარების შეძენის კუთხით, იგივე გვაქვს გაციფრულების პროექტები სხვადასხვა მნიშვნელოვანი ეთნომუსიკოლოგების, ფოლკლორისტების და ნუ ამ მიმართულებითაც ვცდილობთ რომ ვიმუშაოთ. საერთაშორისო მიმართულებით? დიახ, აი საერთაშორისო მიმართულებით ჩვენ გვაქვს განსაკუთრებული ორი მიმართულებით გვაქვს უკვე არსებული პროექტი, ეს გახლავთ ერთი ამერიკაში ნოტრდამის უნივერსიტეტთან, სადაც გვაქვს ესეთი გაცვლითი პროექტები, მათი წარმომადგენლები, მათი სტუდენტები ჩამოდიან ჩვენთან, გადიან ორკვირიან ინტენსიურ კურს ქართული ტრადიციულ მუსიკაში, ასევე ჩვენი სტუდენტებიც იმყოფებოდნენ ნოტრდამის უნივერსიტეტში და ესეთი გაცვლითი ურთიერთობა გვაქვს ძალიან უკვე ფაქტობრივად ტრადიციად ქცეული, ხო. და ასევე დიახ, იტალიასაც შეხება. იტალიაში რომის პონტიფიკალური ეკლესიის სამუსიკო სასწავლებელთან გვაქვს აქტიური ურთიერთობა, გააფორმეთ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი და უკვე წელს ჩვენი წარმომადგენელი ჩაატარებს ვორკშოპებს და მასტერკლასებს ქართული სიმღერა გალობის მიმართულებით. და შემდგომ უკვე მესამე ეტაპი გვაქვს, როდესაც ვზრუნავთ აქტიურად კურსდამთავრებულებზე, უნივერსიტეტის დასაქმებულებიც უკვე არიან ჩვენი კურსდამთავრებულები, ასევე ფონდ ქართული გალობის მეშვეობით ხდება მათი დასაქმება, ფონდის წარმომადგენლები, მათ შორის ნიქოსში, სასჯელო აღსრულების თქვათ პენდენციალ დაწესებულებაშიც ასევე და საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში ფონდის წარმომადგენლების მეშვეობით ხდება უკვე ქართულ ტრადიციულ მუსიკაზე ზრუნვა. ასე რომ ამ პროექტების კუთხით ძალიან აი აკრედიტაცია რაც მოგვცა ეს გახდათ ძალიან კაფიო გეგმა და ხედვა, როგორ უნდა ასე ვთქვათ იყოს აი პროექტების მიმართულება, როგორ უნდა უწყობდეს ხელს სტუდენტების აქტიურ ცხოვრებას და გვაქვს ესე წინასწარ გაწერილი ძალიან გრძელვადიანი სტრატეგია ამ მიმართულებით. წარმოიდგინე რომ მინდა გისურვოთ ამ გეგმაში, თქვენს უნივერსიტეტს წარმატება უსურვოთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ცხადი ახალი საფეხური, ახალი გამოწვევები, რომელსაც დარწმუნებული ვარ, შესაბამისად გაართმევთ თავს და უფრო მეტი საინტერესო იქნება სტუდენტებისთვის, რომლებიც დიახ, თქვენთან ეუფლებიან ამ ქართულ საგანძურს, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ. უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა გალობის უნივერსიტეტის ხელოვნებისა და მეცნიერებათა ფაკულტეტის დეკანი თამარ ჩხეიძე და პროექტების მართვის მენეჯერი ნინო რაზმაძე იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმარი. რამდენიმე წუთში გვექნება ჩართვა იტალიიდან და ვისაუბრებთ ფეოლაზე, რომელიც ითარგმნა და ესე იგი ნეაპოლში შედგა მისი პრემიერა, უფრო მეტ ჩვენი სტუმარი პლანეციდან მოგყვება.
Ძალიან ესეც სასიამოვნო თემით უნდა განვაგრძოთ ჩვენი საუბარი. მაისში საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროსა და ეროვნული კინოცენტრის ხელშეწყობით ნეაპოლში გამართება ცნობილი ქართული კინოკომედიის ფეოლას იტალიური ვერსიის პრეზენტაცია, პრემიერა, წარდგინება. თემაზე ახლა ჩვენ შეგვერთვება სტუმარი იტალიიდან, იმიტომ რომ იტალიაში გასამართ პრემიერაზე იტალიიდან ჩაგვერთვება სტუმარი. პროექტის ავტორი ჟურნალისტი ნინა მამუკაძე სორდი. ნინა, დილამშვიდობისა თუ გესმით ჩვენი. Ილამშვიდობისა. გამახსენე, ჩაო თუ ბონასერა თუ რა უნდა თქვა ეხლა? Buongiorno. Buongiorno. Buongiorno, რამდა მავიწყა, buongiorno. როგორ ხარ პირველ რიგში? ინტერესების და მოწყევისთვის. ნინა, ესე იგი, ძალიან გაგვიხარდა ეს ამბავი, როცა შევიტყეთ, რომ ჩვენთვის ყოველთვის ძალიან საყვარელი ფილმი, შესანიშნავი იპოლიტეს განსახიერებით, ფეხბურთზე იტალიაში გამართება, განსაკუთრებით ბოლო პერიოდმა ხუჩა იქნებოდა სხვა ლეგიონერები და განსაკუთრებით აი ჩვენი ნაკრების შესანიშნავმა წარმატებამ, რომელიც უკავშირდება ევროპის ჩემპიონატის გასვლას, კიდევ უფრო აქტიური გახადა ეს ფილმი, შესაძლოა აი გამარჯვების მერე იდებოდა ეს კადრები ფეოლასი და მოკლედ გითხარით, როგორ მოხდა ეს, რომ იტალიაში ესე იგი შედგება ამ ფილმის პრემიერა სხვა ვერსიის, ანუ უკვე თარგმნილი ვერსიის. კი, აა პირველ რიგში იდეის შესახებ ვიტყვი ორ სიტყვას. ეს ყველაფერი ბუნებრივია დამოკიდებული იყო საქართველოს მიმართ გაზრდილი, ძალიან გაზრდილი, მნიშვნელოვნად გაზრდილი ინტერესისა. მას შემდეგ ხუჯა პარაცხელიას და ნაპოლის თავბრუდამხვევი წარმატების შემდეგ გასულ სეზონს გულისხმობ, აი ეს პერიოდი სკუდეტოს სეზონი ფაქტობრივად ნეაპოლელებთან ერთად გამოვიარე, იმიტომ რომ ძალიან აქტიურად ვეტრებოდი მატჩებს როგორც აკრედიტირებული ჟურნალისტი და ხშირად ვიყავი იტალიური სპორტული ток-შოუების სტუმარი, რომ ასე ვთქვათ, ნეაპოლელი კოლეგების მხრიდან მომართვის ობიექტი გავხდი, როგორც იტალიურენოვანი ქართველი ჟურნალისტი და როდესაც დავინახე, რომ
აი ესე იყო, უკვე ყველაფერზე მეკითხებოდნენ, არა მხოლოდ ხუჩა კვარაცხელიაზე და ფეხბურთზე, მეკითხებოდნენ ქართულ კინოზე, ქართულ წერლობაზე, დამწერლობაზე მეკითხებოდნენ და მაშინ ვიფიქრე რომ უნდა გამეკეთებინა ისეთი რაღაცა რაც ქართულ სპორტსა და კულტურას გაერთიანებდა და ეს ერთობლივად გაუწევდა პოპულარიზაციას და აი ზუსტად სწორედ მაშინ დაიბადა ფეოლას იტალიურად გახმოვანების იდეა, შემდეგ უკვე მივეცი პროექტის სახე და წარმოადგინე დიასპორული ინიციატივების კონკურსზე საქართველოს საქმეთა სამინისტროს დიასპორის დეპარტამენტს. აქვს ხოლმე ყოველწლიურად ეს კონკურსი, ძალიან კარგი საშუალებაა, კარგი ქართული საქმის კედების საზღვარგარეთ და ქართველი ემიგრანტების, ასე ვთქვათ, დამკვიდრებისთვის, თვითრეალიზებისთვის, აი ამ ყველაფერს, ამ დიასპორული ინიციატივების კონკურსს და სწორედ აი ამ კონკურსში გამოიმარჯვა. შემდეგ ფეოლამ და გადავწყვიტა, რომ ამ ყველაფერში ჩამერთო ჩემი ნეაპოლელი კოლეგები, იტალიელი სპორტული ჟურნალისტები ახმოვანებენ და სხვა ცნობილი ადამიანები ფეოლას და პრეზენტაცია შედგება კინოთეატრ მოდერნისიმაში 9 მაისს. და ვინ ახმოვანებს კონკრეტულად? ნინა, თუ შეგიძლია რომ გვითხრა, ძალიან ცნობილი იტალიელი მსახიობები ახმოვანებონ და სპორტული კომენტატორი, აი ამაზეც რომ გვესაუბრო. აი რომელსაც ახლა წერან ხედავდით კადრში სხვათა შორის. დიახ. დიახ, ჯანფრანკო კოპოლა ერთ-ერთი კომენტატორია, რომელიც არის იტალიის სპორტული ჟურნალისტთა გაერთიანების პრეზიდენტი და ასევე რაის რამდენიმე რეგიონის სპორტული მიმართულების დირექტორი. ვალტერ დიმაჯო არის ჩვენი იპოლიტეს ხმა. სწორედ ვალტერი ძალიან დიდხანს ვიფიქრე იპოლიტე ვის უნდა გაეხმოვანებინა და იპოლიტეს ხასიათი გოლი დაჭერილი გეგენი თუ არა? კი, ყველაფერი ძალიან ვეცადეთ, რომ ეს ხასიათი არ დაგვეკარგა. ხა? ო, აბა, ხათები. მომდენ მივყევით დეტალებს და ვფიქრობ გამოგვივიდა გახმოვანების პროცესი დასრულებული. ნინა, აი ეს გაზრდილი ინტერესი საქართველოს მიმართ, რაზეც საუბრობდი და ესეთი ინტერესი ყველაფერი ქართულის მიმართ, მხოლოდ ნეაპოლში თუ მთელს იტალიაშია? არა მხოლოდ ნეაპოლში, უკვე მთელს იტალიაში, იმიტომ რომ ეს იტალიის ჩემპიონატია და კვარაცხელიას გვარი მე მგონი არა მარტო იტალიაში კვარაცხელიას შეძლო რომ თემი სოფლიო ალაპარაკა. იტალიაში ცხოვრობ და აქაც ძალიან არის საქართველოს სახელი, მოკლედ აი ესე. აქვე ახსენეთ ყველა ვიცი რომ ბადურწულაძის ფილმია ეს ფეოლა და ნუ რეზო გაბრიაძის სცენარია. რეზო გაბრიაძის სცენარია, კი ბატონო. ესე იგი რა პროცესში ხარ და ახლა ნინა უკვე ბოლოსკენ ხარ, ფინალში ხარ და რა დარჩა პროცედურულად, ტექნიკურად და უკვე მოახლოვდება პრემიერის დღე? კი ბატონო, გახმოვანების პროცესი დასრულებულია. მონტაჟის ბოლო ეტაპზე ვართ, იმიტომ რომ გვინდა სრული აი ორიგინალის სახე შევინარჩუნოთ ის ფონი, ხმები, აი ეს არაფერი არ დავკარგოთ და აი ეს დეტალებში მიუყვებით. ძალიან მინდა აღნიშნო ფილმის სამართალმემკვიდრის დამოკიდებულება, როდესაც გაიგო ბადურ წულაძის დაგახლავთ. დიახ, სამართალმემკვიდრე და საოცარი რეაქცია ჰქონდა, აი ესეც რაღაც მითხრა, რომ როგორ ბედნიერი იქნებოდა ბადური ახლა ეს ყველაფერი რომ გაიგო, მისგან მივიღეთ თანხმობა ბუნებრივია, შემდეგ მიმართეთ კინოცენტრს, რომელ კინოცენტრმა გადმოგცა უკვე გაციფრულებული ორიგინალი ვერსია ფილმის. აი ეს ახალ ციცოცხლეს შეიძლება ფეოლა, რომელიც ყველას ესე გვიყვარს. იცით რა მინდა, მე ვკითხოთ, რომ თქვენ მე სულ ვიძახი ხოლმე, როცა მოგზაურობ იტალიაში, შეიძლება მიწეს მათ შორის ფლორენციაში რო ვიყავი, მამ ანდრეას მიწევით, ნინას დიდი ესე იგი აქტიურობა იყო და მადლობა ამისთვის და ძალიან გვანანთქო ქართველები, მე ძალიან ბევრი იტალიელები, ძალიან ბევრი საერთოდ ნახულობ ხასიათში რაღაცა აქტიურობაში ემოციური. მე მგონი ნეაპოლელები კიდე განსაკუთრებით. ხო და ნახე მე მესმის რომ ალბათ ყველაფერი გააკეთა ნინამ, რომ მაქსიმალურად გადაეცა როგორც იპოლიტას ასევე ფილმში ნარსისული ქართველი. აი რამდენად იყო მათთვის საინტერესო გახმოვანების პროცესი, რამდენად ჩავწერენ როლებს გმირებს შინაარს და თუ იყო რაღაც საერთო ეხა ფეხბურთთან დამოკიდებულებაში, ყოფასთან, ურთიერთობებში, მწვრთნელთან, აი რაც არის ამ ფილმის შესანიშნაობა, რის გამოც ეს ფილმი ძალიან გვიყვარს ჩვენ. მათთვის რამდენად იყო ახლო ეს დეტალები? ხო, დაგნიშნეთ, ნეაპოლელები ძალიან გვანან ფაქტორის, მათ შორის ტემპერამენტითაც ქართველებს და ძალიან შევიდნენ როლში. მარტივი არ აღმოჩნდა იპოლიტეს გახმოვანება, იმიტომ რომ იპოლიტეს როლის გახმოვანებას ვალტერ დიმაჯოს, ეს არის ნეაპოლის მთავარი რადიოს დირექტორი და სპორტული ჟურნალისტი, ძალიან ცნობილი პიროვნება ნეაპოლში, მთელი ფილმის განმავლობაში სხვადასხვა ყველა პერსონაჟთან დიალოგში შესვლა და ხასიათის დაჭერა მოუწია, ცოტა გვარების წარმოთქმა გაუჭირდა. ეს ყველაზე ხედავიზე, მაგრამ
ფიქრობ ხასიათი არ დავკარგეთ. Ეს იყო ჩემთვის ამ სავალი წერტილი. Კი, ეს საკულტო ფილმის, აი სრული ორიგინალი, აი ეს ორიგინალი ხასიათის დეტალები. ძალიან ვცდილობთ რომ შეგვენარჩუნებინათ და ძალიან ვეცადე რომ ხმები შემერჩია ზუსტად. აი ხუსკილაძის როლის ჩხაიძის როლს გულისხმობ. ძალიან ფაქტობრივად შაგონების წყარო გახდა აი ეს როლი ჩემთვის. ერთ-ერთი მორიგი, პარათხელეს მორიგი არაჩვეულებრივი გოლის შემდეგ მომდის ჩემი ნეაპოლელი კოლეგისგან, ადრიანო პასტორესგან ხმოვანი შეტყობინება, სადაც ბოლო ხმაზე აი ეს როგორც ნეაპოლელებს ჩვევიათ, ყვირის ქართველი სინათლია მომეწრი საქართველოს მოქალაქეობა. აი ამ გოლმა ისე გადარია და ეს იყო ზუსტად აი ეს იყო ჩხაიძის ხმა, აი ეს ეროსისეული ასე ვთქვა, უფრო ეს დაბალი ტემპი და აი ამ მომცა შაგონე ჩაიზე გაახმოვანებს ამას. ახმოვანებს ამ როლს. ნინა, პრეზენტაცია რა ფორმით ჩაივლის თვითონ? ერთ-ერთი წამყვანი თქვენ იქნებით, როგორც ვიცი და თქვენთან ერთად თუ არ ვწდები იტალიელი მსახიობი, თუ ვინ იქნება, თქვენ რომ მითხრათ. გითხრათ, როგორ ჩაივლის პრეზენტაცია რა ფორმატით? თქვა, აი საქართველოს შესახებ ხომ არ აპირებთ რაიმე თქვა დამატებით ინფორმაციის კიდე მიწოდებას თქვა დამწრე აუდიტორიისთვის, გარდა იმისა რომ იქნება ფილმის ჩვენება. И აუცილებლად ეს მე მოწვევის ტექსტშიც მაქვს ხაზგასმული, რომ ეს არ იქნება მხოლოდ ჩვენება, ეს იქნება საქართველოს და საქართველოს კულტურისა და ფეხბურთის პრეზენტაცია და ბუნებრივად შემდეგ უკვე იქნება ქართული ღვინის დეგუსტაცია, რაც ჩვენი კულტურა. ის გარეშეც ვერ ჩაევლის ფილმის პრეზენტაცია, ნინა, თუ გეგმავ, თუ ფიქრობ, თან თუ უკვე არის რაღაცა დავშოთ ამაზე საუბარი, რომ გარდა ნეაპოლისა სხვაგანაც საჩვენოთ ეს ფილმი, რადგან ითარგმნა ამ ხელის რომაკაციე და მარტო ნეაპოლს არ დავჯერდეთ. მე ძალიან დიდია იმედია კინოთეატრისგანაც იქნება თანხმობა და სამართალმემკვიდრისგანაც აუცილებლად იმ მართლა ძალიან დიდი შრომა ჩავდეთ და მხოლოდ ნეაპოლით არ უნდა შემოვიფარდლოთ ალბათ. ნინა, აი რა მოლოდინი გაქვს როგორ მიიღებს იტალიელი მაყურებელი ფეოლას? აი იქიდან გამომდინარე თუნდაც რა ხდებოდა გამოვანებს. არც ფეხბურთია უცხო, არც კინო და არც ემოცია. არც ესეთი ტემპერამენტი და ემოცია. კი. მე გახმოვანების პროცესი რომ დავინახე რეაქციები თვითონ გახმოვანებლების და განსაკუთრებით ხმის რეჟისორის და მემონტაჟის სიცილისგან შეწუხდა ეს ადამიანი უკვე ბოლოს რო აღიქვა საბოლოო ვარიანტი რასთან იყო. მე რო დავინახე ამ ადამიანების რეაქცია დათქონებული ვარ რომ ზუსტად ისე შეუყვარდებათ იტალიელებს ფეოლა როგორც ჩვენ. მე მგონი ნინა კიდე უფრო მეტ იტალიურ შოუში მიგიწევენ აი ამ ფილმის გასვლის შემდეგ. და ესე იგი ძალიან მაინტერესებს მე ჩვენს რანმე რაიდაც როგორ მომხდება როდესმე იტალიურად როგორი იქნება ფეოლა რა საინტერესოა. მე ძალიან დიდი სურვილია რომ საქართველოშიც გავაკეთოთ ერთი ჩვენება იტალიურ ენას ვინ სწავლობს იმ სტუდენტებისთვის და სწავლებისთვის ძალიან საინტერესო იქნება. ჩვენ ახლა ფეოლა ვიცით, ფრაზებით საუბრობ დღემდე, რეპირატვის გვგონი და საინტერესო იქნება იტალიური ემოცია, იტალიური ხასიათით, რომელთაც კიდე ერთხელ აღვნიშნოთ ფეხბურთი და კინო. ძალიან მოუხდა. დარწმუნებული ვარ, ნინა, მადლობას გიხდით. ძალიან დიდს ჩართვისთვის, მან გაცილებით ადრია ვიდრე საქართველოსში ახლა. 3 საათია თუ არ ვწდები განსხვავება? უკვე 2, 2-ზე გადახვედით, ხო, 3 აღარ არის. მაგრამ ამ ნინა მომიცი რომ დილიდან იწყებს საქმეს და ცხოვრებას. ეს პროექტი იმდენად გათავისებული მაქვს, იმდენად რაღაც ჩემად გწნობ, რომ არანაირი პრობლემა არ იყო, უფრო ადრეც გამოვეწერე. მადლობა, წარმატებას გისურვებთ თქვენ, წარმატებას გისურვებთ ფეოლას, იტალიურ პრემიერას სულ მალე იქნება და მადლობა ჩართვისთვის და შემდგომ უკვე შედეგები მოგვიხარით. პროექტის ავტორი ჟურნალისტი ნინა მამუკაძე სორდინი გვერდებოდა ფლორენციიდან. ჩვენი გადაცემა დასრულებულია. ელისაბედა აბულაძე, კახამიქიაშვილი, თქვენთვის მუშაობდით, ბედნიერი დღის გისურვებთ, ხოლმე გემშვიდობებით. ნახვამდის.